Olaze didi tragedia abhazetis omistros datrial da bankis kheobash. Akedan chndeba ukve am sazgadoebis mimart gauchoeba ukve kistebis sakhit mtris khati ikmneba. Chven sazgadoebashi kikinebiani katsi tavis orientatsias ver gamokhatavse gamuritsxli. Zan mkatsrat ischeba. Es khalikhaltan adamianebi aseti ragatsis da. Samtsukharot ke. Sakme როგორ ირჩევა რამდენი მოსამართლეა პირობითად და ეს მოსამართლეებს ვინ უცხადებს ნდობას მოხდა მკვლელობა არავინ არ გაბედავს რომ ეს მკვლელობა ვინმე იჩივლოს ენის მიტანა ეს ძალიან დიდ სირცხვლად ითვლება დღემდე რომ მოხდეს ბავშვზე ძალადობაც ამას პოლიციამდე ვინ რას ამბობთ Tu aulși, vinme uprometat, cam de drdeboda. Tu tavisi nebit, am tavis konebas, dan arcen sopelze aulze arganat, ilebda, soplidan, kvetavden. Zalian tavis supali, am sa zgodovebași veriknebi. Tu am čarčos garovev. Să hangoșule și cop, ankiseli uhutesi, istoricos se azuga domovace, zanghșirat. Bela e problem, ismom goare beli, heobașirat, poloț, lepši, odhozate. Ahla hangar dai ceva, ahla. Teh, teh, tot met noi pers. Aura, cudie, rovin, mosar. Viziarul, când s-o harebas. Timat, la pacem, ertat, ertit, ma, ozda, oric, lis, at, imnis, gzazem, gomz, man, Canada, e jahada, garda, icvala. Visat chem tchva movida iqo mezobeli sopldan matindan mogexseneba chota iseti urtiertobebi gvaqs kistebs am sopeltan samtsukharot bolo movlinebi tore istoriulad chven iqavit qolaze akhlo zmebi dan megobrebi khoda mama chema qlels ver vitqit imtoro shemtkhovitoba iqo da tavis ertat erti dzis khotshulis mamis siskhli apatia am sakhalkhot Moiquana mqlelits mamats da ai satchnetan khoitsites rogori shuris zieba dghemde vende Ai satchan ma interes tqonmartles garchevis ambavi ma interesebs rogori De akh es mamachema gaaketa kodeksi es chechenchi da ingushechi saertoch lo kavkasiashi ar arsebobs ai misi taosnobit kisturi samartlis kodeksi absoluturat qela qopi Ari sadme dazerili? Dazerili ki ara tsignad aris gamotsemuli 4-naze tarnilia. Ma interesebs khatashosh. Me elektronul versias gamogilis. Ikhna chamigidot ra zan ma interesebs. Ki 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 ai absoluturat ekhla drois lebasdan ertad ratkmaunda qopiti urtiertobebi qolaperi itsleba tundats materialuri talsazris da zalyan bevri tslebebi shevida qrelobebia am chem tsigshits aris natsili. Ai da ușuat să-ți scrii să și rațule bebișe, vidam, coleloba, calismot aceba, da, ai set coela, coela, curdoba, ai rați să-i seti copiti, zalieni seti nișnelovani, a șoile primați horeblistus. Am coela pritaris să-i te cusmeti muhlida, tavisi cuetavebia, da, tarnilia. Ingliserul drusul da arabul e nevzemitor o șariati scaulina huaris, ce n-a dat esebze, dam de nat, zalieni set, ce s-a bami sobașia, da, am tom, hosoret, otmozatien, slepši, joharis, periodi, aris, zalien s-a interesat, tumca. S-a lamazat, cert. Hai să-i s-a cert. Tumca uțileblat, ai signiaris, ghet cu tehlamis istoria, se saris rața cartoloși, vaina hebiți, tot ce ne-am stai în gușev, scristev, sertat, ai rogorți cartole biarian, megrele biți, soane biți, gurele biți, merele biți, se ce ne bi în gușev, da, chistev biarian, vaina hebi, vaina hebi, nici n-au ce în ers, ce ne bursa se tot, da. Ai rațchi sa cartoloși, dați că boli Gergi de Vaja, Dan Mihahela Șuli, Adam Bobria Șuli, dați că boli Akedan Rats Rame, Bolo am Ahalgazda Poetep sau Zalien Biurimitsu Nebikan sa cu trebuie Johardu Daevi Sadmi,
ai cola vețat, era otchmutzam de autor im caps, ma gram u prometia, e ha gede gamocinda, des mas mama si s-a scris gegma, udit, da, rugarda i cala mere gamovida este, gine da, mis xona smi uzvani, tot hoci si ubile, sa hoci si scahta uzat la de gemers. O, da, li-am suharul, vei mova sari cazera. Rugurski, da, interesi, am temit, ca l-am tăiat, am de mama sau, mama sau, da, mit hrestrot, da, am tu diauro, vei mova sari, Man roițo da ise dat fondara. Deci atunci când se dezdăhlo, bit asirialuri istoria, mici asici vini romelit sabas premiaze finalși gavida. Ai asiam bavis. Vime arisă, mici thana medrove adamiani, vise megubari an vigatza, așa iku naris uchutese. Chiar în rad cum am dat marian uchutese bia mici megubre bivinci, cu alemi sats ertat gah micondates teli. Alebi este frutului gzebi, sunt o harot, tit kmis scola garda, e cala e teoria Damianis garda, ma gram e teoria Damianis aris, sa ved mirot. Ma gram krehleba dar ce am italot, mama ce mi zdonis, sunt o harot ara. Ne tai conen, ma ga sara feri jobda. Ne tai conen, ma gram, sunt o harot ara. Hai, etnicula ce ești în prutan de uit? Anu, chiste bi ce ești nebiari, e etnicula. Este ege, ce în dahlo e biterti. S-a dat samot scuaram de vzhorot, bancis heobaș. Dacă e dan erti origuaris garda, ola nicio ce ne bivart. Ca urgașule, tu le bivani în gușeba, dacă e erti. Bancis heobaș. Da, dar ce ne bivart, ola nivart ce ne bivart. Ce ni se gavi zarde, tro, mama ce mi-a colț cu eu nebodarom, atma romel mațarici, stavisi istoria, stavisi genealogiuri, schema, țina prebi. Is n-am dulce ce șorit ca caselat arcei pleba, dar mi-a dat imisarom, ce în sami dani vikavita irtitma coada, când s-a cutrebuli urtirtova, conda, ce în tan kalișule ptanda, sulam bobdarom, vaina hori halhori, ce goneba homici, ca dat kalebic, ahtebianic, vașca ce biagaris de viani, se ti halhori, ce goneba act vaina heps, cecneps ingușeps, da. Vei obține bădărat, ce n să bednieră tormeti papaviți. Te srat cum am unda mama ce mi-ți dădeam să corebitam, ce mi-ți igunși, ce mai cu tormeti vei papis, să celebi da, ce n genealogiuri schema. Es cartul bine arăt chorobin, băgăs să obași. Ei, drugur chorobin. Ogon drugur arăsici, tai bolu otmuzdatiant lebamde. Xeobașerita tchorobden magram compactori da sahlebe bi iqo, ai magalita sofel duishi, joqoloshi, birgianshi tchorobden kistebi, omaloshi tchorobden xildi xaroeli kistebi, mara dumasoshi tchorobden osebi. Iqo eseti sami xalatsani aris dgesats, kvemo zemo shua xalatsnebi, kvemo xalatsanshi osebi tchorobden, shua xalatsanshi kistebi da zemoshi pshavlebi. Iqo eseti sofeli tsinobani sadats osebi tchorobden, qvaril tsqali, Chekurishvili sofelia, Valerian Chekurishvili mtserali to gagigiat, chem mezobeli kistebi eseti tsigni tsaqs Valerians. Ik da et patara sofelia dedisperuli ik pshavlebi tchorobden. Ese igi am 17 sofelidan adre iqo 4 sofeli kartvelebit dasakhlebuli, 6 kistebit da 3 sofeli iqo osebit dasakhlebuli. 90-iani tslebis da bolos 2008 tslis chem samtsukharo Omis შემდეგ pleana dat o să se mă bancă schiobă, trebuie să iei... O să biți avidire, mă găsi schiobă. Ati soli țarare, dar ce nile. Ziua de gansă gurdia sros, am politic e scamu, s-am scăru. Dar în drus mi-e spera, ahla, orte sros. Meri am omis sros, ce atom gați ca zanță ta neicune, dar ce nile. Se dăste mă tăți ca dați gătăți asta. Scoate șori, smințiți avidine, dit han sari țoți. Mama ce mi? O să-i spun asta, da, uzdarvați escanoloba și cartulele, asfate și orice hla, i cobeuri Adamian, iscan, tohona, tumotohona, roim scola să dați mamă ce mi-a salut, da, o să-i spun cartulele, asfate mi-a zis aheli mienci, o să-mi zic un mainț, mi-a zis un rom etnografiul muzeului romelic, mi-a zis alebit, mantu, ton, tlianat, mi-a zis idei tare și ecmili, i-a zis mi-vanic, mi-a zis aheli, da. Ერთი სიტყვით მერე შერეული გახდა ზოგიერთი სოფელი. Ახლა დუმასტორში ერთი ზუსტად ვიცი 5-20 ცხოვრობს დანარჩენი მთლიანად ქრისტიანები არიან. შუა ხალაწანში საერთოდ ოსები აღარ დარჩენ. წინუბანში 2 მოხუცი ცოლქმარი ცხოვრობს დანარჩენები იქ გელაევის ოჯახი ცხოვრობდა. დღესაც მისი ძმის ოჯახი იქ ცხოვრობს.
და დანარჩენი ჩეჩენი ტოლილებიც არიან ოღონდ უკვე ნატურალიზებული ჩეჩნები არიან ძალიან ცოტა რაოდენობით და აი ყვარელ წყალი ამ სოფელიც ესეც შერეული გახდა იქ ქისტებმა იყიდეს ბერუფშაველიც აი ეკონომიური კრიზისის დროს ამ მატერიალური სიდუხჭირის გამო ბევრმა ეხლა ქისტებს სხვაგან წასასვლელი არ ჰქონდათ ქისტები არ ყიდიდნენ სახლებს და ემათ სამწუხაროდ გაყიდეს და იქ მერე ქისტებმა შეიძლება ეს და ძალიან პატარა ხეობა ხარ ნამყოფი გავლითვარ ნამყოფი ერთხელ ისიც აი ძალიან ცუდად ანუ ეს არის მთლიანად 18 კილომეტრი სიგრძე და 4 კილომეტრი სიგანე მეტი კი არა ძალიან პატარა ხეობა აი ძალიან მიმამსგავსი აბასთუმას ის ხო ერთი პატარა ხეობა ესეთი პატარა ხეობაა და სულ 17 სოფელია ამ ხეობაში რამდენი ადამიანი ცხოვრობს დაახლოებით ქისტები არიან აი ყველაზე მეტნი როცა იყვნენ 10000 10000 არასდროს არ გასცენენ და ახლა ქართველები ალბათ 1000-ით არ იქნება. ქართველები? კი. და ქისტი რამდენი იქნება ახლა? ახლა 5-6000 ალბათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჩეჩეთში გადავიდა მოგეხსენებათ. რა ინტერესებს ამ ხალხს? აი მაგალითად მე ხო ჩემთვის ხო გასაგებია და ახლა სამეგრელოს კონტექსტი, იქ ხარ დაბადებულ გაზრდილი და მესმის და აი ამ ხალხს რა აწუხებს და რა ინტერესებს ამ საზოგადოებაში? ქისტებს, ქისტებს თვითონ. ну ხა ბევრი რამე ინტერესი ძალიან ბევრ სფეროში, სხვათა შორის ეს არის გამორჩეული ეთნოსი, ვისაც არასდროს უღალატიათ საქართველოსთვის. არასოდეს. ისტორიის მანძილზე თქვენ არ გეკონოთ, ბოლო 200 წლის განმავლობაში დაიწყო ეს ურთიერთობები, როცა დასახდნენ კომპაქტურად. არა, ეს ფარნავაზის დროიდან იწყება და იმ დროიდან დაწყებული არასოდეს არ უღალატიათ ამ ქვეყნისთვის. ყველაზე მთავარი ამოსავალი ეს არის. მეორე ქისტები თითქმის ყველა პანკში მცხოვრები ქისტი დაწყებული უკვე სკოლის ასაკის ბავშვიდან სრულყოფილად ფლობს ქართულენას. ესეც ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი დამოკიდებულებაა ამ ხალხის თავიანთი სამშობლოს მიმართ, მიუხედავად იმისა, რომ არასდროს ივიწყებენ თავიანთ ტრადიციულ ფესვებს და წინაპართა სამშობლოს მუდმივად ჰქონდათ ეს რაღაცა ძაფი გენეტიკური ამ თავიანთ ისტორიულ სამშობლოსთან და დღემდე აქვთ, რა თქმა უნდა. ძალიან ნიჭიერი ხალხი ამ ჩემ წიგნში დაახლოებით შედის 300 ადამიანის ბიოგრაფია. უბრალოდ ელექტრონულ ვერსიას შევძლებთ თუ არა, უბრალოდ რომ გადახედოთ თქვენ ამ ისტორიას, რამდენი წარჩინებული საფეიქრო მრეწველობა საქართველოში ქისტის დაწყებული, ასე ვთქვათ, გერმანიიდან პირველმა მან ჩამოიტანა მანქანები საქართველოში და ჩაუყარა საფუძველი საფეიქრო მრეწველობას. ჩვეულებრივმა რიგითმა პანკისელმა ქისტმა, რომელიც ისეთ ოჯახში გაიზარდა, სადაც ღარიბის მიღმა იყო ეს ოჯახი ყოველთვის. ისეთი დიდი ადამიანები მე ამ წიგნს რომ წერდი, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანის ბიოგრაფია მაინტერესებდა და ხშირად დავდიოდი სასაფლაოზე, იმიტომ რომ თითქმის არავინ არ იყო უკვე ისეთი ადამიანი, ვინც და ერთხელ საფლავის ქვაზე ვნახე საბადოვიშვილი აწერია და 12 ორდენი ერთ მხარეს და 8 მედალი ერთ მხარეს აქვს ამ კაცზე და კაცშვილმა არ იცის ამ კაცის ბიოგრაფია, მაგრამ მე მივაკვლიე, ეს იყო ქუთაისის რკინიგზის სამმართველოს უფროსი, რომელთანაც მხოლოდ საშვიდი იყო შესაძლებელი. ისეთი დიდი პიროვნება. ფრინავი ძალიან ცნობილი ამ ხეობამ გაზარდა. მარტო ამ პატარა ხეობიდან წითელი ვარსკვლავით ომის მეორე მსოფლიო სამამულოს ვერ ვიტყვი ამ ომზე, მაგრამ მეორე მსოფლიო ომში არის 10-მდე ადამიანი დაჯილდოებული მხოლოდ წითელი ვარსკვლავით. და ისედაც აი ძალიან მშვიდობიანი, ძალიან მოყვარული, სამართლიანი მათე ალბუთაშვილი არის პირველი ქისტი განმანათლებელი, ვინც პირველი განათლების კერა დაარსა მღვდელი გახდათ. ბანკისის ხეობაში და ვინც პირველი მწერალი ვაჟაფშაველას და ილია ჭავჭავაძის მეგობარი, რომელმაც სწორედ ვაჟას გავლენით დაწერა ბანკისელი ქისტების ისტორიას ბანკის ხეობა საჯაროში არის ეს წიგნი, ესე ქვია ამ წიგნს და აღწერილი აქვს ქისტი ქალის ბუნება, ქისტი კაცის ბუნება და ერთი საუკუნის მერე ახლა მამაჩემის წიგნში აღწერილია და თითქმის არაფერი არ შეცვლა იმდენად სეწერია, რომ ქისტი კაცი ბუნები ძალიან სამართლიანიაო და თუ ღირსებას არ შეეხე, არ ბრაზდებაო ადვილად, მაგრამ თუ ღირსებას შეეხე, მუდმივად ხელი ხანჯლისკენ მისცის. აი მათთვის ამომავალი პრინციპი ქისტებისთვის ყოველთვის იყო მორალური პრინციპი, რომლის იქითაც აი ეს ჩეჩნური გამოთქმა, რომ ჩემი ბოხოხის ზემოთ მხოლოდ უფალია, ღირსება იყო მათთვის ამომავალი წერტილი ყოველთვის. მანდილოსნებისთვისაც, ამიტომ არის ეს წეღან რო ვთქვი, რომ სადაც ქალები წახდებიან, იქ ვაჟკაცები აღარ იზრდებიან. ბარემ მივესალმები ჩვენს მაყურებელს.
ჩემი სტუმარია ქალბატონი მექა ხანგოშვილი. ფილოლოგი, ჩეჩნური დიასპორის წარმომადგენელი საქართველოში. დიასპორის არა, მე საქართველოს მოქალაქე ვარ. Ანი არის პანკისის ხეობის წარმომადგენელი, უბრალოდ მე ასე წავიკითხე ინტერნეტში. Და ქალბატონ ხასო ხანგოშვილის ქალიშვილი. დი, ყველაზე მთავარი ალბათ ჩემთვის. ყველაზე დიდი რეგალია ეს არის. მე ძალიან მაინტერესებს საუბარი თქვენს კუთხეზე, თქვენს საზოგადოებაზე. Მაინტერესებს როგორც ცნობისმოყვარე ადამიანს პირველ რიგში, მაინტერესებს როგორც პოლიტიკოსს და მაინტერესებს როგორც საქართველოს ისტორიის მკვლევარს. ბევრი რამე მაინტერესებს, მათ შორის მაინტერესებს ქართულ ისტორიული ურთიერთობების ისტორიული კონტექსტი, იმიტომ რომ მაქვს ფუფუნება, საუბრობდი ადამიანთან, რომელიც მკვლევარია ამის და ნაშრომები აქვს ამასთან დაკავშირებით. მაინტერესებს წარმოვიდგინო საზოგადოება და მთხუან მართლის გარჩევის წესი ამ საზოგადოებაში. როგორ დგინდება სიმართლე, ჭეშმარიტება ამ საზოგადოებაში? რას აფასებენ? რა მიაჩნიათ ღირსებად? რა არ მოსულა ამ საზოგადოებაში, როგორც ასეთი? და მაინტერესებს 90-იანი წლები და საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვების პროცესი. სადღაც ვარდების რევოლუციის ჩათვლით. მე მაინტერესებს რა ხდებოდა საქართველოს ამ კუთხეში, ამ პერიოდში. ბევრნაირი ისტორიები გვაქვს მოსმენილი. და მაინტერესებს ამ საზოგადოების გაცნობა, რომელიც იქ ცხოვრობს და მიუხედავად იმისა, რომ ეს საზოგადოება ძალიან ქართულია, მე რა შთაბეჭდებას თქვენთან საუბრის დროს დამრჩა, ასევე განსხვავდება დანარჩენი საქართველოს საზოგადოებისგან, ისევე როგორც საქართველოს ნებისმიერი კუთხე განსხვავდება ერთმანეთისგან. აი ეს არის ჩვენი საუბრის თემა და ძალიან დიდი მადლობა, რომ დამთანხმდით ინტერვიუზე. მადლობა მეც. რახან ძალიან ცოტა ადამიანი, ვინც სამწუხაროდ ხეობით და ხეობის ისტორიით იქ მაცხოვრებელი ქისტებით ინტერესდება და მართლაც ეს ჩვენთვის დიდი ფუფუნებაა, როდესაც ვიღაცას ქისტები აინტერესებს, ვინ არიან, საიდან მოვიდნენ, დღეს სადგანან და მომავალში სატაპირებენ, რომ დადგნენ ამ ქვეყნის საკითხებს. დავიწყებდი იქიდან, რომ ძალიან ბევრმა არ იცის ეს ისტორიული ფაქტი, რომ საქართველოს პირველი დედოფალი სწორედ ქისტის ქალი ზურზუკების ასული გახლდათ. ეს ისტორიული ფაქტია, ბარნავაზის მეუღლე იყო ზურზუკების ასული და მისი ვაჟიშვილი საურმაგი, რომელიც არის მეფე, რომლის დროსაც ყველაზე დიდი იყო ტერიტორიულად საქართველო. მოგეხსენებათ, ბარნავაზი ძალიან ახალგაზრდა გარდაიცვალა და მის ქვრივს სამწუხაროდ იმდროინდელი პოლიტიკური მოვლენების გამო მოუწია საქართველოს დატოვება მცირეწლოვან შვილთან ერთად. საურმაგი ისტორად ნიშნავს სკოლის შემძლეს და მეცნიერები ვარაუდობენ, რომ სწორედ დედის შერქმეულ სახელს ატარებდა საურმაგი. და როდესაც საურმაგი უკვე მცირეწლოვანი ხდება, ის ბრუნდება დიდი ამალით დედეულებით საქართველოში და თავის კუთვნილ ტახტს იბრუნებს და აი ისტორია ვახშტისეული ისტორიას და ბევრი ჟამთა წერილით წერს, რომ სწორედ მოახერხა საურმაგმა, რომ საქართველო და როდესაც უკვე დაიბრუნა ტახტი დედეულები მადლობის ნიშნად დაასახლა ეგრისიდან სვანეთამდე, აი ესე და მაშინ იყო ყველაზე დიდი საქართველო. ჯერ კიდევ იმ დროიდან იწყება ეს ურთიერთობები და თქვენ წარმოიდგნეთ, ძალიან მასობრივი იყო ქისტების შემთელი საქართველოს, აი დაწყებული ფარნავაზიდან ყველა ეპოქაში. გინდათ დავით აღმაშენებელი, თამარ მეფე, რუსუდანის მეფობა, ერეკლეს პერიოდი უკვე ყველასაც ცნობილია. ყველგან ბრძოლებში, საქართველოს განმათავისუფლებელ ბრძოლებში მონაწილეობენ ჩეჩნები, ინგუშები, ჩრდილოკავკასიელებიც, რა თქმა უნდა, მაგრამ განსაკუთრებულად მათენდობა საქართველოს მეფობა, ასე ვთქვათ, ძალიან ბევრი მიწერმოწერა არსებობს და აი ესე მთელი ამ ისტორიის მანძილზე ხდებოდა შემდგომ ამ მებრძოლების, ზოგჯერ რა თქმა უნდა უკან ბრუნდებოდნენ ისტორიულ სამშობლოში, მაგრამ ზოგჯერ ხდებოდა, რომ ისინი რჩებოდნენ საქართველოში და სახლდებოდნენ სხვადასხვა ტერიტორიაზე. იმდენად რთულია ჩვენი გენეტიკური ანალიზის რომ ავიღოთ, რომ იმდენად ერთნაირი სისხლი ჩქებს, ყველაზე გენეტიკურად კი ყველანი კავკასიელები ერთი დიდი თარგამოსის შვილები ვართ, მაგრამ აი განსაკუთრებით კავკასოსის შთამომავლები ვინც ვართ ჩვენ იბერები, აფხაზები, ჩერქეზები და ჩრდილოკავკასიელები და ამათშიც განსაკუთრებულად გენეტიკურად მონათესავე. მოგეხსენებათ თქვენ, რომ ახლა ამერიკაში იკვლევენ ამ ჩვენ დნკ-ს და ყველაზე ახლო ნათესაობა ამოსით სწორედ ქისტებს და ქართველებს. აი ამაჩემსაც ძალიან ბევრ პანკისელს ჩაუტარდა ეს კვლევა
და აღმოჩნდა სიახლოვე ქართველთიელებთან, ხევსურებთან, სვანებთან, მათ აქვთ ერთი გენეტიკური კოდი, ერთი დნკ. ეს ხალხი, აუთისტები, სულ პანკისის ხეობაში ცხოვრობდნენ თუ სხვადასხვა ადგილასაც ცხოვრობდნენ და მეორე უბრალოდ? პანკის ხეობაში ცხოვრობენ 1826 წლიდან. მანამდე, როგორც წეღან თქვი, სხვადასხვა ადგილას ხდებოდა მათი დასახლება და აქვე ისიც უნდა აღვნიშნო, რომ არა მარტო ვაინახები სახლდებოდნენ საქართველოს ტერიტორიაზე, იყო შემთხვევები, როდესაც ქართველები განსაკუთრებით, აი როდესაც მოგეხსენებათ ძველ მთაში, ხევსურებში, თუშებში, ხევში და შავშიც, ხშირად იყო, როდესაც სისხლი დაედებოდა ადამიანს, იძულებულიყო და ამ დროს ისინი გადადიოდნენ მეზობელ ჩეჩნეთში და თქვენ წარმოიდგინეთ, დღეს ჩეჩნეთში არის სოფელი გურჟი, მოახკა, ეს ტრაფარეტი მაქვს საკუთარი თვალით ნანახი, ეს ნიშნავს ქართველების სამშობლოს და არის რამოდენიმე თეიფი, გვარი, რომლებიც ჩეჩნებმა იციან, რომ ისინი წარმოშობით ქართველები არიან. ესე რომ ეს ურთიერთობები, მიგრაციები იყო ორმხრივი, როგორც მათი ჩამოსვლა, ასევე აქედან ქართველების გადასვლა ვაინახების ტერიტორიაზე. აი 1826 წლიდან ჩემი მეხუთე პაპა გახდათ ესეთი ძალიან ისტორიული პიროვნება, ცნობილი ისტორიული პიროვნება, დუი ციცხაშაშვილი. კაცი, რომელიც იყო არამხოლოდ ბელადი, იყო საოცარი განვითარების ადამიანი და ყველაზე დიდი დამსახურება ამ ადამიანის ის გახდათ, რომ მას ჰქონდა ძალიან ჭიდრო ურთიერთობა ქართველ თავადებთან, ჩოლოყაშვილებთან, მაყაშვილებთან, სხვადასხვა ცისკარიშვილებთან და ერთ-ერთი ვიზიტის დროს გადაწყდა, რომ მოგეხსენებათ, ეს პერიოდია, როდესაც ძალიან გაძლიერებულია საქართველოში ლეკიანობა, მთლიანად კახეთ ლეკების დარევშებისგან არის დაკლებული და რა თქმა უნდა მაშინდელი ხელისუფლება დაინტერესებული იყო, რომ ამ სწორედ კახეთში პანკისის დერეფანი დასახლებული ყოფილიყო ამ მეომარი ტომით, ქისტებით, რომლებითაც ისინი შეძლებდნენ ამ დერეფნის დაცვას. და ერთ-ერთი დუის ვიზიტის დროს მას ჩოლოყაშვილმა შესთავაზა რამოდენიმე ადგილი. ეს გახდათ ნაფარეული და ერთ-ერთი თიანეთი და ერთ-ერთი იყო პანკისის ხეობა. ნაფარეულიც აი ეს ტერიტორია, სადაც უფრო ინტენსიური იყო ლეკების თარეშები, სწორედ ეს ტერიტორიები შესთავაზა და როგორც მატიანე აღწერს, დუიმ იმოგზაურა ამ პერიოდში პანკიში ათვალიერებდა, ყველა სხვა ტერიტორიაც დააფათვალიერა და ბოლოს პანკიში ამოვიდა და ამბობენ, რომ როდესაც ფაეტონით მგზავრობდა მაშინ მოსახლეობისგან მთლიანად დაცარიელებული, მანამდე პანკის ხეობა დასახლებული იყო, ამას მოწმობს იქ არსებული კულტურის ძეგლების ნაშთები და თუნდაც სხვადასხვა ყოფითი სახის აი ქვევრები და საწნახელები, მათი ისინიც არის აღმოჩენილი და ამდენად ეს ხეობა თავის დროზე დასახლებული იყო, თუმცა იმ პერიოდში, როდესაც როგორც გითხარით, ლეკთა თარეშების გამო და ძალიან ბევრი მალარია გავრცელდა იმ პერიოდში პანკის ხეობაში და ამტომ სახლობამ დატოვა, მთლიანად დაცარიელებული არის ეს შუა საუკუნეების და შემდგომი პერიოდის პანკის ხეობის და ამბობენ, რომ აი დროული ხალხი იხსენებს, რომ როდესაც უმოგზაურია დუის პანკის ხეობაში, ფაეტონმა რო გაიარა, თურმე კაკლებზე მიდიოდა და ეს რო ტყდებოდა ეს კაკალი ხმაურს გამოსცემდა და დუიმ უთხრა, რომ გააჩერეო ფაეტონის ჩამოსულა და აი ესე პეშვით აუყრია ზეცაში და უთქვამს, რომ აქ ჩემ ხალხს არ მოშიბდებაო. და ამან განაპირობა უფრო, როგორც ამბობენ, რომ ეს ადგილი შეარჩია დუიმ საცხოვრებლად. მე რო უკვე ბრუნდება ჩეჩნეთში, იმ პერიოდში თვითონ დიშნელი ძალიან ცნობილი თეიფი გახდათ, ეს დიშნის თეიფის ძალიან მებრძოლი ტომი, ერთ-ერთი ჩეჩნური და არა მხოლოდ კაცები, ქალებიც საკმაოდ ესეთი გამოთქმაც არის დღემდე ჩეჩნეთში, რომ იმამ შამილსო დიშნელების სიძეები ომში არ მიყავდაო, საკუთარ სახლში ომი რო აქვთ ისიც ეყოფა, თუ აი ესე ცოტა დაუმორჩილებელი ქალები ყავს ამ დიშნის თეიფს და აი სწორედ იმ პერიოდში სისხლს გამორიდებული დუი ცხოვრობდა
მაისში თავის დედეულებთან და შეთანხმების შედეგად იყვნენ 4 ძმანი ერთმა ძმამ წამოსვლაზე უარი თქვა და დარჩა ადგილზე და სამი ძმა შვილები შვილიშვილები ყველანი წამოიყვანა დუიმ და ჩამოვიდნენ პანკის ხეობაში ჩემი პაპის მამა გახდათ გები შაჯი ძალიან ცნობილი პიროვნება მის სახელს უკავშირდება პირველი მეჩეთის მშენებლობას და საერთოდ ისლამის რელიგიის გავრცელება ხეობაში მაშინ 6 წლის ყოფილა და ჩვენ სახლში დღემდე ინახება როგორც რელიკვია ხანჯალი რომელიც მას ეკეთა. ესე იგი ეს ხანჯალი გახლავთ უზარმაზარი, თუმცა ვადა აქვს ძალიან პატარა. წარმოიდგინეთ ხოლმე 6 წლის ბავშვს რამხელა ხანჯლით უწევდა მაშინ სიარული უკვე ალბათ მეომარი იყო იმ პერიოდში უკვე 6 წლის ბავშვი ეს ხანჯალი ამას მოწყობს და ეს პატარა აქვს, მაგრამ თვითონ ხანჯალი დიდია. Და ეს გები შხაჯი გახლავთ პიროვნება, ეს არის დუის შვილიშვილი, 6 წლის იყო როგორც ხვი როცა პაპამ ჩამოიყვანა. Რომელიც პანკის ხეობიდან ფეხით მიდის მექაში. აქვე ერთ იმ გადახვევას გავაკეთებ, რომ პირველი ცოლისგან მას უკვე ყავდა ორი ქალიშვილი. Უფროსი ქალიშვილი ისეთი ძლიერი პიროვნება იყო, რომ მას სახალხო სასამართლოში მედიატორადაც კი ირჩევდნენ, რაც ძალიან დიდი იშვიათობაა საერთოდ ხეობის და ამ ეთნოსის ისტორიაში. მეორე ცოლი გარიგებით მოიყვანა. Ძალიან ლამაზი ქალი იყო იამე ისეთი ცნობილი ახალგაზრდა 18 წლის მაშინ გებიშაჯი იყო სადღაც 50 წლის ასაკში მაგრამ ამ ქალმა არაფრით გამოდგა ძალიან დემოკრატი ქალი საკუთარი უფლება დაიცვა მამ ძმამ და მამამ ასე ვთქვათ გარიგება დადეს გებიშაჯი და როგორც ერთ-ერთი საუკეთესო პიროვნება იმ ხეობაში და ასე მიათხოვეს მაგრამ იმდენად ღირსეული პიროვნება იყო გებიშაჯი რახან ერთ წელს განმავლობაში ამ ქალს თავი ვერ შეაყარა თითი არ დაუკარებია ისე გაუშვა ეს ქალი სახლიდან და უკვე მიდის ეს ჯიგიტი მათე ალბათაშვილს აქვს სწორედ პატარა რომანი გებიშაჯი ამ ჩემ პაპაზე დაწერილი ამ ამბების მერე ამ მეორე ცოლს რო გაეყრება გებიშაჯი გადაწყვეტს რომ მოილოცოს მექა და უკვე გახდეს სასულიერო პიროვნება და მიდის მექაში თითქმის 6 თვე გადის, მის შესახებ მაშინ წარმოიდგინეთ, ხო არავითარი ინფორმაცია არ იყო, პანკისელებმა ჩათვალეს, რომ ალბათ გარდაიცვალა და წესიც აუგეს, მისი საფლავის ქვა გამორჩეული მთელ ხეობაში, მანდ არის აკლდამის ტიპის სასაფლაოები, არის უზარმაზარი ჩურთები, სასაფლაოს ლოდები, მაგრამ განსხვავებულია გებიშაჯის საფლავი, იმდენად რამდენად ადამიანის გამოსახულება ამ საფლავზე, დღესაც ეს არის ბანკის ხეობაში, რა თქმა უნდა, დუის საფლავიც და მამამისის საფლავი, დუის საფლავი და მისი შვილიშვილის გებიშაჯის საფლავიც პანკის ხეობაში დღესაც არის. და 6 თვის მერე მოდის ამბავი, რომ გებიშაჯი ცოცხალი ბრუნდება და დროული ხალხი იხსენებს, რომ თიანეთის დასაწყისში არის ესეთი ქისტისყაროს ეძახიან პატარა წყაროს, სწორედ იქ დახვდნენ გებიშაჯს დიდი კოლონა პანკისელი ქისტების დაფდაფებით ძიქრის რიტუალით და ესე უკვე ჰაჯად წოდებული გებიშაჯი დაბრუნდა. გახდა დაახლოებით სადღაც 70 წელს გადაცილებული და უფროსი ქალიშვილი რომელიც წეღან გითხარით რომ ესეთი გამორჩეული პიროვნება იყო რომ მედიატორადაც კი იწვევდნენ სახალხო სასამართლოში გადაწყვეტა რომ ასეთი პიროვნების ასეთი ძალიან ცნობილი პიროვნების ამ ქვეყნიდან უძევ წასვლა რა ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია ქისტებისთვის იქნებოდა დიდი დანაშაულიც კი და თავის მეუღლეს თაუბოალ ცვიაკაურს თხოვა რომ ჩეჩნეთში ჩასულიყო და იქიდან მისი მამისთვის საცოლე ჩამოეყვანა გაემგზავრა სოფელი ბამბუთი გაგიგიათ ალბათ იმიტომ რომ პირველი ომის დროს თითქმის ორი კვირის განმავლობაში რუსეთი ყოველდღიურად აცხადებდა რომ აი ახლა იღებენ ბამბუთს ეს გახლავთ ერთი პატარა აული თავად ვარ ნამყოფი ამ აულში საიდანაც ჩემი დიდი მამეულები არიან მამის დედა სწორედ დიდი პაპის დედა არის წარმოშობით და სწორედ იქიდან როგორც ამბობენ 18 წლის სამიხვდა რასაც უპირებდნენ გაიქცა 16 წლის გოგო შემოისვა ცხენზე ჩამოიყვანა და თავის სიმამს მიქვარა ცოლად წლის თავზე ქალბატონს შეეძინა ორი ტყუპი ვაჟი ჩემი პაპა რომელიც მე კარგად მახსოვს 8 წელს ვიყავი როცა გარდაიცვალა მახამღეზი ძალიან ცნობილი პიროვნება ასევე ხეობაში და მისი ტყუპის ცალი ღეეს მახამი რომელიც სამწყარო 12 წლის ასაკში ჩეჩნეთში არის გარდაცვლილი შემდგომ ეს ქალი თხოვდება და მისი შვილთაშვილი გახლავთ მარიამ კუბლაშვილი ცნობილი ადვოკატი სწორედ
ai didi bebos, silamaze aqso, Mariam sa asta intrgan, khomet dgasas khistebshi. Kho ai eseti istoria. Am sazogadoebashi ma intereseb sabchota kavshiri rogor shemodis, tu arsebobs rame tipis informatsia an mogonebebi, naidan tkhven tkhveni gvaris istoria shestavlili gaqt. Es ano matcho itsuleba, mteli tkhoreba itsuleba, rotsa shemodian komunistebi. Komunistebis shemosvla ra gavlenas axtens am sazogadoebas da ra vitsit am periodze. Manamde auzleblat unda visaubro, kakutsa Cholokashvilze da mis khistana mebrzolebze, imito rom ertad erti misi shepitsulebi, vints arasodes ughalates da bolomde ertkulebi darchnen, soret khistebi iqlen, soret khistebma gaatsiles emigratsiashi. Kakutsa Cholokashvili ეს იყო რაღაცა მართლა ენით აუწერელი ისტორია, როდესაც ბერია ჩამოდის პანკის ხეობის სოფელ ომალოში, თუშეთის ომალო არა, პანკის ხეობაში არის კიდევ ესეთი პატარა სოფელი ომალო და დათიკო ფარეულიძე იყო ესეთი ცნობილი თანამებრძოლი ქაქუცასი, რომელიც ყველაზე მეტად ენდობოდა და ცდილობს რომ ოქროს საათით გადაიბიროს დათიკო ფარეულიძე. Da, როდესაც მისი ირონიული ღიმილი და ქისტებიო ფულზე და საჩუქრებზე არ იყიდებიანო, თუნ სკოლაზე მთავარია ეს ღირსება და ერთგულება არისო, სიცოცხლე აჩუქა, როგორც ამბობენ. Და ეს ერთი სიტყვით, როდესაც ბოლოს მოხდა ჩეჩნეთში გადაყვანა ქაქუცა ჩოლოყაშვილის, ძალიან ბევრი ისტორიები არის, რა თქმა უნდა, ეხლა ამ ისტორიებს მოყოლით თქვენ არ დაკლით. Ai înțeles și romelic, se hrăda sa vezi dat zadaris. Zalien beuri istoria, am tema zemo colili. Da sa zgade oba zalien beuri rames ca igeps, ahals ca cuța ciolocașulis și sa hebat. Da, ik sami tu ei schora, ce ne ci șoaie pmula stan, sahși, ca cuța am da mereu cu ei, ikidan gadadis, se urunde basa cartoloși, batumi poti da mereu cu ei, sa prangeci, amunci de basa bolot. Dați copareulize, da, misi Rostom pareulize, romlebit și pițulebi, în cea mai bună stilă și da, acta hrites, zalien beuri scoate la ușca, eseti gigos cora se zaca în sada, zalien beuri adamian, iar ista hrateli, beuri misi tanam ibzol, soret am goraze agestrula. Magram ramoden merat, cum am dat velat gavarda, trebuie să cam o luba și abrageba de conenda. Mai înci sinit, titkmi saravin misi, aset cu atanam ibzol, evident, tot haliarga dar cenila. Ძალიან თითქმის ყველა გარდაიცვალა. Მოკლეს რა ასე ვთქვათ, გარდაცვლილ საკუთარი სიტუაცია. Აი, შიგნით მე როგორც წარმოვიდგინე, რა დახურული საზოგადოება მეფის რუსეთის დროს დაახლოებით, სადაც მაინც და მაინც სახელმწიფო წესრიგი არც ვრცელდება და თავიანთი წესებით ცხოვრობენ ეს ხალხი. ამიტომაც აქვს ზოგადად ამ კუთხეს რაღაცნაირი თვითყოფადობა, რომ ამას დიდი ხნის განმავლობაში განსხვავებული წესრიგით იცხოვრა. Და ამ დროს მოდიან კომუნისტები, რომლებიც ამ ხოცავენ გამორჩეულ ადამიანებს ამ საზოგადოებაში. Da, იწყებენ იქ საკუთარი წესრიგის თავის მოხვევას ამ საზოგადოებისთვის. Ამას როგორ ახერხებენ? Აი, შიგნით პოულობენ მოღალატეებს პირობითად ამ ხალხის ვინც დაიხოცა, გარედან შემოყავთ ვიღაც ხალხის საზოგადოება თუ როგორ ხდება იქ თუნდაც კომუნისტური წესრიგის დამყარება? გამგებელი იქნება თუ როგორც იქნება? Და სად არის, აი თქვათ, იგივე უხუცესების ადგილი ასეთ უკვე კომუნისტურ საზოგადოებაში? Ხა ყველაზე მნიშვნელოვანი დღემდე ამ ხალხისთვის არის სახალხო სასამართლო, რასაც ხელ იმდენად ძლიერია ეს ინსტიტუტი დღემდე ამ ხალხში, რადგანაც არ არის არც ერთი შემთხვევა ამ ინსტიტუტის მოსყიდვის. Არ არის არც ერთი შემთხვევა, რომ ამ ინსტიტუტს გამოეტანოს განაჩენი ვინმე სასარგებლოდ. ეს არ არსებობს. Იმდენად შეკრული და იმდენად მიუხედავად იმისა, თავის სირთულეებისა, იმდენად სამართლიანი ინსტიტუტია, რომ ამ ინსტიტუტს აქვს ძალიან ძლიერი ფენომენია მთელი თავისი არსით და დიდი როლი ჰქონდა ქისტების ამ ისტორიაში. შეგიძლიათ აღმიწეროთ ეს სასამართლო? Რა თქმა უნდა, შემიძლია, დიახ. ესე იგი, რამოდენიმე გვარი ირჩევს განათლება აუცილებლად, განსაკუთრებით
unda იცოდეს თავის ხალხის ზნე ადათი ჩვევები წესები მორალი მორალური კოდექსი რომელზეც დგას ეს სამართლო როგორც წეღან ვისაუბრე საბედნიერო დღეს უკვე წიგნის სახით გვაქვს ქრისტორის სამართლის კოდექსი რომელიც там тамамат შემიძლია თქვა რომ ხასხანგოშვილის დამსახურება რომ წინათ შეიქმნა და რამოდენიმე ენაზე ითარგმნა ეს სამართალი სწორედ ამ სამართალზე დაყრდნობით როდესაც ხდება რაიმე დანაშაულის ჩადენა იქნება ეს მკვლელობა აი წარმოიდგინეთ როდესაც ხდება მკვლელობა ეს როგორც თქვენ ძალიან სწორედ აღნიშნეთ რომ ეს ქრისტური საზოგადოება ყოველთვის იყო ძალიან ჩაკეტილი საზოგადოება იმიტომ რომ აი მოხდა მკვლელობა Aravin ar gabedavs romes mqleloba vinemem ichivlos dges dges chota sheitsvala ratkmaunda magra ai tundats 30 tsilis ukan tu titon politsiam shezlo da vinme damnashave nakha ratkmaunda ichers da daisjeba kidets magram ai rom tkvat ro enis mitana es jashushoba agentoba da es zalyan dit sirtskhulat itvleba dghemde da mudmvat stilobda es sasamarto da saerto titon am khalkhis taushot qeloba mokhta es sazoga es sasamarto rashveba rodesat ambobs ro politsiashi ar tsakhvideto megavarchevo kho zalyan ambitsiuri natkhvamia titon rasaketebs es sasamarto tkhvat aset dros rodesat mozala zaladoba sakadgil aset dros sasamartlos gamoaqs ganacheni განსაკუთრებით თუ მკვლელობა არის განზრახ ჩადებული ჩადენილი ეს არის ურთულესი შემთხვევა დამის პატიება ურთულესია სასამართლო ადრე სამწუხაროდ ხდებოდა ისე რომ შეიძლება ამ მოკვლის სანაცვლოდ მკვლელის მხრიდან არამხოლოდ თვითონ მკვლელი, მისი მამა, ბიძა, ძმა საუკეთესო გვარში მოეკლათ და ამის სისხლის აღება. დიახ, სისხლის აღება ის დღემდე არის ამ საზოგადოებაში, თუმცა დღეს მხოლოდ მკვლელი არის, აი ამ კოდექსში წერია, რომ მხოლოდ მკვლელს მოეთხოვება ამ თავის ჩადენილ დანაშაულზე პასუხი. და ირჩევენ მეერის, ეს მკვლელი სანამ არ მოხდება შერიგება მოკრულისა და დაზარალებულისა და მკვლელის შერიგება რომელიც ზოგჯერ წლობით გრძელდება მკვლელი ხდება მეერი რომელიც ნიშნავს მამაც და გამოკედილია 4 კედელს შუა მას არც ერთ შემთხვევაში არ აქვს ამ 4 კედლიდან გამოსვლის და განსაკუთრებით იმ მხარის დანახვის უფლება ვინც მან დააზარალა 4 კედელს შუა გამოკეტვა რას ნიშნავს ერთ ოთახში ზის ხელი დღიდაღამე? კი, გამორიცხულია რომ ის იქიდან გამოვიდეს. ანუ ციხეა ერთგვარად. ციხე. და ნებაყოფლობით ზის ამ ციხეში, ამ სასამართლოს გადაწყვეტილების საფუძველზე? ამ სასამართლოს გადაწყვეტილების ნებაყოფლობით ალბათ არა, მაგრამ სასამართლოს გადაწყვეტილება. კარი დაკეტილი აქვს თუ თვითონ ზის? კარი გარედან ჩაუკეტავი მე? არა, ჩაუკეტვით არა. ის თვითონ ხო იცის რომ თუ გამოვიდა, აი თუ გამოვიდა რა მოხდება? აი ჩემეზობლად მოხდა ზუსტად 20 წლის წინ ასეთი ამბავი. ცალხელა კაცი იყო ჩემეზობლად. სიმთვრალეში თავიანთვე გვარის კაცი შემოაკვდათ მას და მის ბიძაშვილს ვითომ უნდათ ეს კაცი ცოტა ესეთი პრინციპული ადამიანი იყო რაც არასწორად მიაჩნდა ამაზე წერილებს აქვეყნებდა და შენ რატომ აკეთებო ამასო ეს შენი ადათით მიუღებელია რაღაც ხობი მოხდა უბრალოდ შეშინების მიზნით სცემეს მაგრამ ის კაცი გარდაიცვალა ამათ დაედოთ სისხლი ხო ეს ორი კაცი მაშინ პოლიციამ დაიჭირა და 8 წელი ისხდნენ ციხეში და მოიხადეს სასჯელი. თუმცა რომ დაბრუნდა ცოგო ამ სასჯელის მოხდის მერე, მან ხომ იცის რომ კი მოიხადა, მაგრამ ამ თავის ხალხის წინაშე იმ მკვლელის მოკრულის ოჯახის წინაშე მას ჯერ არ აქვს საქმე, ასე ვთქვათ, გასწორებული. და რამოდენიმე თვის განმავლობაში, როგორც წეღან თქვი, 4 კედელს შუა იყო გამოკეტილი და ეზოდან არ გამოდიოდა და ერთი ორჯერ ალბათ იფიქრა, მოხუციც ვარ, ცალხელა ვარ, ალბათ ჩემზე არ მოხდება ანგარიშის გასწორება მეორეც, მეორე წასული იყო, მეორე სოფელში არ იყო, ახალგაზრდა იყო. და სწორედ მეორე, მესამე, აი თავისი სახლიდან გამოვიდა, გზა გადაკვეთა და იქვე თავის უფროს ბიძასთან ერთად სკამზე იჯდა და იქვე მოკლეს. როგორც კი გაიგეს რომ სახლიდან გამოვიდა ეს უპატივცემლობა ჩაითვალა ის ხო სახალხო სასამართლო მერი მიუსაჯა მას ხო ის უნდა მჯდარიყო სახლში მიუხედავად იმისა რომ შინაპატიმრობა ჰქონდა და რახან მან ეს წესი დაარღვია
Vina gastrula, este agastrula, dazara le bulis halchmatu, musa martle. Ara, musa martle bi arce, dazara le bulis pare, tore. Musa martle, mudmiva da stil obsrom, scav si dava gadat, ales și dobit. Trebuie zgana lobași, mama ce mi ai bolos, da, trebuie zgana lobași, ton tramva conda, herhamis mirebuli, da, zalien, jantul lobis preuci, da, miuhe da, amisa ime maxos, lobit, da, dioda, ertert ojaxe, aset, ce-mi trovit mohta iz coloba. Magram am și întoar și moc da hal gazda sau câte subici, dana gaucara, da ziscăscând aici la salat opun de vermi videa, nu s-o jachi, mama mi se uarsam vop, da am șerige baze, șerige bi rituali aris salian, rtuli da ma vedros, lucruri care trebuie, ai sau țari fenomenia. Echa e tambaus, mogi tu ebi dac, chisticali sahet ceams, ai otmoțienți, lepși comuniste, bis perioci, mohta este ti, sa stic im coleloba, ca s-o tmașini perioci, zalien beuri, ca s-o contrabit, ai banc, s-o vidi, na hal gazdebi, s-a mușat od midio din ruseci, da, s-a zapholi s perioci, da, mereu ca ne prunde bune, și abaș se midia noi, se am bobne, holme, ce înși, maxos, mi-ți carga zalien beuri, ce minate staviți, midio da holme, da. Ai să-ți avidne, na hal gazdebi, ce bisopel birkiani, da, s-a mușat centrale și am bobne, erterți eligamos, ce le serterți sau câte s-o hal gazdeste. Urat cuma unda dai dot sischlit zalien didi ambebi. Zica urmă tavisian scamo. Tavisian sam scarot eget ambebi cu antan zalien. Ișu atat xteba magram am sam scarot esam bavi mohta. Mama ce mi gahlaut am echarat da mogi cu et am ambis momstreda am tom tamam. Nu sam matli co. Ara ara. Deget cu techla. Ertii monatele ico, ertii situit rogurt ciuntan argoma, bankisel pistepsiaris, ramadanist gasasauli, mogexenebat, marxistverum tavrdeba, amdresasaulit tavrdeba, estveda, amdresesaris, ciunsrigiazici, laze ditresasaula, ahierebuli, da, amdres, ored, hteba iz rituali rom, teli heobis musahleoba, ikribeba, ertat, kansa potrebit, inmiuz, gulian, uhucesebi. Da, mama gali zicrit midian tazarale bolis ojaxi. Da, muhul mokrili es uchutesebitski, muhul mokrili tgananda e vedrebian ojaxrom es mohtes șerigeba, dintr-o ro, amas hua uțleblat kidem kuleba mokoba kidem mokoba. Da, iz mama rahan es didis saste kitiko es kuleba chadenili araplitar tanhvdebo da. Mama ce mi-am popsul muhlis ciocse vide kitomeco etepi monatele vikavi am procesista. Ucvado Ivan Zeu, Ursartulian Sahle, mogeți să ne bat cum este, perioadă de timp, școala Ursartulian Sahle, să ne dăm, are și cam ucna, ugero, suratio, da, mere, gatvat, cave, boli, heli, da, vina, heli, se ocupă de mama ce mi, de da, cam uvida, o surat, trei și am bicis, mogulis. Da, ugero, bodi și moi, hada, rom, meu, calivarda, Rahan, consinașe, cacebisinașe, o să-ți spun asta, pe repam, este smudiș, se vechi o damere, kvauro. Halhno este ce mișulio, este ti sau că te s-o halkaz da eco, i cacebi tom ca vida urom, ce înțești romașe, în se buchebinao. Da mere, i stau brambau, da mere mi marta tavis meu, les, unah, vaș cac. Este șuli me gavzardeo, tchatfe me vatare muțlitor. Oricelii mei vați obiect de zuzusă, roța i-s avadob da mei vați nebdi gamebs. Ești situat mea nișna rom aranaclebi i-o roli misi amșulis gazdași. Magram, ak mosuli halchista prioricși uplis alahi sahelit mei bati ob matam dana șaurs. Apati eșenț. Da ce-n arvițit, hual visc arzemovam, zgavsi da ce-n visc arzemovițevs, zgavsi tronit misula. Amitom ar gaușua trebuie să-ți halhi achita nu cum a copilu. Nehla mama este cargat cu epoda am calist cu asme brom de hercoebi este simțaprit, da? Esegi am calma dam taura tuara sitwa, gușitani s-a hute bulicondo și lisurati, cați maheli astia de mi bate ibiu. Teni, heobat irodau im dres. Da, mașino, mama cațebi, se nebne rom, zeli droidan mocolebulio. Chisti calebi, zobger mama cați, ol saru de bneno. Ai zalia nișnolovania, e de verti, vicirot cu notcunzatia, nițle biga interesert, magra, mira hața, spre istorie, bimindaro, mogi cu etru, ca la se sfântă, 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 se s
სადოქტორო დისერტაცია მე დავიცავი ფოლკლორში. Ისე უნივერსიტეტის ფიზიკის კურს დამთავრებული ვარ ბიოფიზიკის სპეციალობით, მაგრამ აი სწორედ ჩეჩნეთში როცა მე უნივერსიტეტში მუშაობდი, ომი დაიწყო სწორედ იმ პერიოდში. Mere უკვე დავბრუნდი საქართველოში, მოგეხსენებათ მაშინ სამწუხაროდ ქისტების სახით უკვე მტრისხატი იყო ჩვენ საზოგადოებაში აფხაზეთში ქისტების მონაწილეობის გამო. რთული პერიოდი იყო ურთულესი. Რამდენად მე უკვე ჩემს ვიფიქრე რომ ამ ჩემი ფიზიკით ბევრს არაფერს შევმატებდი ამ ჩემ ქვეყანას, ჩემს ორ სამშობლოს და გადავწყვიტე რომ ეს რაღაცა ისტორიები მომეძებნა. Am კუთხით მემუშავა რომ ამ დღევანდელი თუნდაც 90-იანი წლების საქართველოსთვის მეჩვენებინა ისტორიულად თუ როგორი საოცარი ურთიერთობები ჰქონდა ჩვენ ქრისტეს და ქართველებს და ამ ერთ შემთხვევას არ შეუძლია, იმიტომ რომ მსგავსი შემთხვევა ქართველების მხრიდან ჩეჩნებმაც იწვნეს ზუსტად 23 თებერვალს, როდესაც ერთი დღის განმავლობაში მოხდა ჩეჩნების აყრა. აი ხვალზე ჩვენ გვაქვს ფილმის ჩვენება და დიდი ღონისება 80 წლის თარიღდება. Am საოცარი და სასტიკით და დაუნდებლობით, ვერაგობით და მზაკვრობით ახსავს ეთღიდან, როდესაც საბჭოთა რუსეთმა უმოწყალოდ გაწირა და გენოციდი განახორციელა ამ ხალხს. ერთი დღის განმავლობაში მთელი ხალხი აყარეს და გაასახლეს ციმბირში. Და იმ პერიოდში ვინც მთიდან ჩამოსვლა ვერ შეძლო, შეყარეს ერთ საჯინიბოში 700 ადამიანი, გათენებისას კუპივაჟები დაიბადნენ ხასანი და ხოსეინი და გვიშიანის ბრძანებით ცეცხლი წაუკიდეს და ცოცხლად დაწვეს ყველა, ვინც გამოსვლას მოახერხებდა ადგილზევე ხვრეტდნენ. Და ჩემთვის რა მაინტერესებს, რომ ამ გვიშიანმა პირობითად მარტო მარტო ჩეჩნებს ხარ გაუკეთა იგივე ქართველებმა ხარ მაგისტრმა მინდა მე რისი თქმა მინდა ჩეჩენი რეჟისორი იდეის ავტორი ჩეჩენი გახლავთ ფილმი რომლის ჩვენებასაც ვაპირებთ ზეგ ჩვენ პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში ფილმს ქვია ნაბრძანებია მიეცეს დავიწყებას პრიკაზანა ზაბიცა ასე ქვია ამ ფილმს და სწორედ ამ ხაიბაღის ტრაგედიას ეხება და მე ჩეჩნებში ამ თვისებას ყოველთვის უდიდეს პატივს ის იმიტომ რომ ისინი არასოდეს არ ამბობენ რომ აი ქართველმა ეს გაგკეთა. არასოდეს მთელი ეს ფილმი 1 საათი და 20 წუთი. მეგდე სტალინის საერთოდ ქართველი იყო და ქართველებს აუკეთა სულ. არასად არ არის ნახსენები რომ ეს ქართლის ხელით ისინი ამბობენ რომ ეს იყო წითელი ტერორი, ეს გააკეთა საბჭოთა კავშირმა. აი ეს მთლიანად ამ ფილმს ლეიტმოტივად გასდევს რომ აქ კავკასიელები არაფერ შუაში არ არიან, უბრალოდ ეს იყო ბრძანება იქ ერთ ინგუშზე უგნებიან, წარმოიდგნეთ, ინგუშზე უგნებიან, რომ შენ უნდა ესროლო და ცეცხლში შენ უნდა წაუკიდო საჯინიბოს, და ინგუშები და ჩეჩნები ერთი ხალხია და ეს ინგუში თავს იკლავს, როგორ შუდა ადამიანს როგორ მოკლავს, ხო გამორიცხულია. აი ესეთი საოცრად მძიმე და ისტორიული ფაქტებია აქ აღწერილი და მე რისი თქმა მინდოდა, მე უბრალოდ იმის თქმა მინდა, რომ აი ეს ისტორიები, ეს რაღაცა ეპოქალური მესამე ძალის გარეშე მტრის ჩარევით რაც მოხდებოდა მუდმივად, დღესაც ხდება ძალიან სამწუხაროდ ერთაშორის კონფლიქტები, თორე აფხაზებს და ქართველებს გასაყოფია სჭირდათ ან თუნდაც სამაჩობლოში მცხოვრებ ოსებს ქართველებთან ისტორიულად არ ჰქონდათ ესეთი სამწუხარო ამბები, როდესაც რაც დღეს რამაც დღეს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიების დაკარგვა მოგვიტანა, ხო? ეს ეთნოსთა შორის კონფლიქტები რა თქმა უნდა გარეშე ძალის მიერ არის ყველაფერი მათი ორგანიზებულია. სამწუხაროდ კავკასიელებმა ჯერ კიდევ ვერ ვისწავლეთ რომ დავდგეთ ერთად ამდენი მაგალითსაც მიუხედავად მაინც რაც ერთობა სამწუხაროდ არ გვაქვს. თუმცა უნდა ვაღიარო რომ აი წეღანაც თქვი რომ გენეტიკურად ყველაზე მონათესავე ყველაზე ახლოერები კავკასიაში არიან ვაინახები და ქართველები. საქართველო არის ძალიან მრავალეროვანი ქვეყანა და მოგეხსენებათ ჩვენს ქვეყანაში ოფიციალურად 50-ზე მეტი სხვადასხვა ეთნოსი, არაოფიციალურად 80-მდეც კი არის ზოგჯერ ეს რიცხვი, სხვადასხვა ეთნოსი ცხოვრობს და მოგეხსენებათ რომ ამ ნიადაგზეც შეათათ ყოფილა კონფლიქტები. მაგრამ აი როგორ გითხრათ, როგორც ასეთი საგა ვაინახების ქართული საგა მხოლოდ ქრისტებზე შეიქმნა. თქვენ შეიძლება არც იცოდეთ, აი ახლა ხანს გამოვიდა წიგნი ძმებს ვაინახებს, ასე დავარქვით პირობითად ამ წიგნს, სადაც ჩვენ ვცადეთ შეგვეკრება ქართველი პოეტების მიერ ვაინახებისადმი მიძღვნილი ლექსები. აი ესეთი განსაკუთრებული სიყვარულისა და
ai rodesat, ersat ki ukeb shen gmirobas, skavsi, tatrebuli polk oridan trevandeli molnebis chatlit, ai seti arts clasicoseps, arts poeteps, sakartoloș, arts certis hoat, etnos muhedat, misa ibraile, ozdai uksi sau funia, ho sakartoloș, schoroben magram. Tatrebuli clasicoseps, dani knebais, vaja, azbegi, Gabriel Jabushan, britomi. Şemgom cu constant negam să xordia da zâlien beuris cu agricol roba kizes aux poema lama rai sari zagatsa sau treba soret kistep ziarista zerilez poemat. Da şemgom cu poet ebis trevandeli axal gazda poet ebis chatul tes rahat sau sari sicuarulis adresat ebis soret kistep gah gahne da zcun tu scol tu sama cuarat cum unda arodesat am dini etnosi scorob sam cu canasita casa cu trebuli sicuarulit kistep zeh zarmoine xla vajam ciocola, da, tundat aza sahit telim soplio literaturi ziglia, host omar masminzelies, sau treba, da, cu personaje bi ca chiste bi da cartele bi arian, tundat Constantines Hogais Mindia, i hadișat portret iaris sau treba, Grigol Robachidze este da, Zalian Beuri, scoat tundat Gabriel Jabushanuris, poeme bicicli romelit, ore deportat sistema secuneba, Mihai Hlașul, Kneba Adam Bobiașul, Zalian Beuri, Medcon Mogitane, Testi Vinage, Kneba Sașoleba Gaiț, nu treman de loba și cu laze metat Mahare, Zistrom, Ahalgaz da poet, Ebi Uțhunian, Lexeps, Lexeps, Megan Sako Trebit, Zalian Beuri, Lexiaris, Johardu Dai, Stad Mizunida, Ratkmaunda, Amit Ras, Risi, Hazgas Mami, Dai Cit, ai cansa cu trebulat Cavcasia și cam orice uli fenomen intrista pasebisa, îți sunt nesoret cartoleb madachi stebmat. La domnul Rilașul Sau, se seti sau țari, romanii romeli și zis, am bobs rom, uchisto dar cenili, hevsuri verizam, hevsurobaso. Este să fim denațaci roico, mi-uhedat emisaromat, robați îți sunt nen, zmobați, magram troba îți sunt nen, hirseuli. Dar terti, folclorul nimușii, asemi martavs, hevsurul folclorul nimușii, erterti, sa mai stăloeps, vajepsa, bagnit asmiet, ludio, cărțelia, mai stistavi, mai kverceava, sudio, ca an icat, calebia, gadaim rodnon, cudio, camavlen, kistis, șulebi, hanjritițian, cobio. Da, zalien bevri, rogoțegana, ușne mesa doctorul disertației am temaze mai gustațului, da, cartul halhuri, poezii, otrasini mușinan, orastemet, istoret, kisteptan, brțolas, matan hirseul, uștir tobas, tundat, tamar treba ikneba ara aqs amas mishnoba romeli ari gamarjoba da rato ibzodnen es khalkhi ra khonda tamdeni sabzoli ro etsvanets amdeni ki albat sabzolo icit bolos tsika sheteka urtam khonda intervyu es gakhdat bolo khevsuri mohikani romeli chechrenaze gamartulad metqolebda mutsoshi mogexseneba tkhoneshi khonis chalashi borchashulebi da bolo ai 44 წლის გასახლების მერე მოხდა მათი ჩამოსახლება ბარაძოგის დატოსაღება ძალიან ბევრი ისტორიებია ამ კუთხითაც აი მან მანამდე ისინი იქ ერთად ცხოვრობდნენ და ღირსეული მტერმოყრების მაგალითები დატოვეს იცით რითი იყო გამოწეული მტრობა უბრალოდ ყოფითი პრობლემები იმიტომ რომ მთა ისეთი მკაცრი და ისეთი შოვალი იყო და ისეთი ღარიბი ზისერმანი ამბობს გერმანელი მკვლევარი რომელიც ჯოკოლა დარგიზანაშვილთან იყო სტუმრად ასული რომ აი იცით ფოტოები არის ერთი ცნობილი ფოტოგრაფმა ჩეჩენმა ფოტოგრაფმა ეხლა ძალიან ბევრი ფოტო დადო აბდულა ბერსაევმა ინტერნეტში და გაოცდებით რომ აქ ადამიანებს შეეძლოთ ეცხოვრათ აი Maisti, puga, tuga, sadat, tuton jocola, samșobla, saidan asta este zisermani, ahat, ers, amp, irkushm, tepsi, rogurt, horobne, riti, cu bebune, da? Este tareșe, mi-i zidit, tatăl gamut, o uli, kosa, kopat, horobne, mi-i toro, tu masar, most, acidne, tsuhar, san, mi-i gata, stafsar, da, es, modne, an, dragața, nadavli, tuare, knebota, am, tavis, gata, na, arșezul, da, zidit, tatăl, am tareșe, bit, da, și am, gom, șamilis, perioci, Ratom gadațuita, jocolam, antischeubași, cadmosula, șamilma, jocolam, uarit, cum ugh se nebat, din perioci, tieli, cartoile biti, da, vaina hebiti, conent, prostoret, jazičnik. Ertohan se nebat. Da, am denat,
ჯოყოლა მოარი თქვა შარიათის მიღებაზე. Ამიტომ ის შამილმა ბლოკადაში მოაქცია, ასე ვთქვა და საერთოდ არსად გასვლის უფლება არ მისცა და მე იძულები თავისი რაზმით ხდება მისი 1852-13 წლებში, დუის მერე ხდება ჯოყოლა, აი ისტორიული პიროვნება გახდა ვაჟა-ფშაველას თომარ მასპინძლის პერსონაჟი, მისი ჩამოსვლა ბანკის ხეობაში, თუმცა ის წელიწადი და 8 თვე რჩება, ვერ ეგუება ბანკის ის კლიმატს და ისე უკან ბრუნდება. Ესე იგი, ეს ურთიერთობები, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრჯერ მარცხით მთავრდებოდა, ბევრჯერ სამწუხაროდ, ძალიან ბევრი მოკლულით მოგეხსენებათ იქ ციხის, თუმცა ეს ჩვენი ტრადიცია არ ყოფილა, მარჯვენის გაკვრა, ფაქტიარქისტების ტრადიცია ნამდვილად არ ყოფილა. Მაგრამ ხევსურულდა, თუნდაც თუშურ იმაზე ციხის ქავებზე იყო ხოლმე მოკლის ხელები გაკროლი. Და აი რისი თქმა მინდა, ის თქმა მინდა, რომ მიუხედავად ასეთი ურთიერთობებისა, აი ეს ღირსება იყო ის ყველაზე მაღალი წერტილი მათ ურთიერთობაში. შოთა არაბულს აქვს ესეთი პატარა მოთხრობა მტრების წუთი სოფელი. მსგავსი არ ვიცი, სტუმარ მასპინძლის მერე ასეთი საოცარი პატარა მოთხრობა, რომელიც აღწერს ამ ერთაშორის ურთიერთობას და ამ ხალხის სასამართლოს მინდა დაუბრუნდე, რაღაცნაირად სასამართლოზე ცოტა დაუკმაყოფილებელი შეგრძნება დამრჩა. აი მე მაინტერესებს თვითონ საქმე როგორ ირჩევა, რამდენი მოსამართლეა პირობითად და ეს მოსამართლეებს ვინ უცხადებს ნდობას, რომ მოსამართლე იყოს პირობითად რაღაცნაირად. ამისთვის საჭიროა დაზარალებულის თანხმობა, ამისთვის საჭიროა პირობითად ვთქვათ ვიღაცა ენდობოდეს, აი საიდან მოდის ავტორიტეტი, რომელიც გააჩნია პირობითად მოსამართლეს. Та ეს პროცესი რო წარმოამდგენინოთ, აი რაღაცნაირად. ეხლა წარმოიდგინეთ რახან ეს სახალხო სასამართლო ასეთი გამძლე ინსტიტუტი აღმოჩნდა, რომ საუკუნეებს გაუძლოდა დღემდე, დღესაც ყველა დავა, რაც მნიშვნელოვანია და რაც საზოგადოებას შორის ხდება, სწორედ ეს სასამართლო წყვეტს ამ დავას. ესე იგი, ეს არ იყო ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუტი, დღემდე ასე რჩება. თვითონ მოსამართლეები ესენი არიან ხეობაში გამორჩეული ავტორიტეტის მქონე სამართლიანი ადამიანები, შეიძლება უხუცესი არ იყოს ასე ვთქვათ დიდი ასაკის, ახალგაზრდა იყოს, მაგრამ მას მოსახლეობა ენდობოდეს სამართლიან ადამიანს. დიახ, პირველ რიგში სამართლიან ადამიანს, ვისი ცხოვრების წესი სწორედ სამართლეზე აგებული, ის თავისი ცხოვრების წესით ხდება მერე მაგალითი და ასე ენდობა მას. რამდენი ადამიანია დაუშვათ სოფელში ასეთი? სოფელში სამწუხაროდ ამ ბოლო პერიოდში ცოტანი არიან, ახლა მე ამ ჩემი წიგნისთვის რო ვეძებდი, დაახლოებით 30-მდე ადამიანი არის ჩვენ მეხსიერებას, რაც შემორჩა, ესეთი ცნობილი აი ეზიქა, სთოთი, ლაბაზ, თათეი ლაზარ, გორგიშვილი ბუღდანა, იყვნენ ცნობილი, ძალიან ცნობილი ადამიანები. აი ამბობენ, რომ ეს ეზიქას იყო აი რაღაც განსაკუთრებული ადამიანი. ზოგჯერ მიუხედავად იმისა, რომ ეხლა დაზარალებული, ვისაც ეხლა ხანს მოუკლეს, ხო შვილი ხო ძალიან რთულ მდგომარეობაშია და ძალიან უხეშიც არის და გაუწონასწორებელიც, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ეს კაცი ზოგჯერ აგდებდა, ის თურმე იმ კარებთან ეძინა ამ კაცს და წლობით მიდიოდა იმ სახლში, სანამ ამ საქმეს არ მოაგვარებდა. ანუ სწორად ვიხდი, კარგი მოსამართლეა ის, ვისაც მეტი პროცენტი აქვს შერიგების და შერიგება შეუძლია. დიახ. და ვისაც სწორი გადაწყვეტა, მხოლოდ შერიგება წყომარის ხო ძალიან ბევრი დავა, აი დაუშვათ ქალის მოტაცება. საბედნიეროდ ეხლა აი ცოტა ადრე პერიოდში უფრო იტაცებდნენ ქალს, ამ ბოლო პერიოდში უკვე საბედნიეროდ არ ხდება ქალის მოტაცება. ეხლა ეს დასჯადი ყოველთვის იყო. მაგრამ ეხლა უფრო მეტად დასჯადი გახდა და უკვე უტოლდება არაქალის მოტაცებას, არამედ ადამიანის გატაცებას. და ამდენად საერთოდაც ქალის მიმართ ყოველთვის განსაკუთრებული იყო კოდექსი, იმიტომ რომ აი ერთი ქალის, ერთი კაცის თავი ღირდა ერთ კაცად, ხო? ერთ კაცს თუ მოკლავდი, ერთ კაცს მოკლავდნენ იმ გვარში და გასწორდებოდა. ერთი ქალის და ესეთი შემთხვევა თითქმის არც ყოფილა ხეობის ისტორიაში, ერთი ქალის თავი უდრიდა ორ კაცს. იმდენად ფასობდა ქალი, იმდენად ხელშეუხებელი იყო ქალი.
რომ აი სწორედ აი ეს იყო ამ სასამართლოს განაჩენი, რომ თუ ერთ კაცს ქალს მოკლავდი, თუ ქალს გაბედავდი და შეეხებოდი, მაშინ იმ ერთი მოსამართლეა ერთ საქმეზე, თუ რამდენიმე მოსამართლე შეიძლება. შეიძლება რამოდენიმე მოსამართლე იყოს. შეიძლება ერთ სასამართლო პროცესზე ეს ამბავი ვერ მოგვარდეს. მე მთელი ჩემი ბავშვობა მახსოვს, ეძახდნენ ჩემი ეზოს გადაღმა, იდგა ძალიან ბებერი დიდი კაკლები და აი სულ ამბობდნენ, რომ ბერიშკელ კაკლების ქვეშ ხდება სასამართლო პროცესი, იკრიბება სასამართლო პროცესი და აი ესეთი ძალიან გონებით ბრძენი ადამიანები, სამართლიანი ადამიანები, ნებისმიერ შეუძლია ის მოიყვანოს იმ დღეს სასამართლო პროცესზე, ვისაც მეტად ენდობა და ვისაც არამხოლოდ ის მოსახლეობა წენდობა. Da, ეს იკრიბებიან, ეს დაზარალებული ქალები არიღებენ მონაწილეობას, შეუძლიათ ცოტა ისეთ შორ ადგილას დადნენ, ისინი ვერც ერთ შემთხვევაში ვერ ჩაერევიან, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ჩვენთან პატრიარქალური სისტემაა და კაცი არის ოჯახის უფროსიც და კაცი წყვეტს ყველაფერს და იმდენად როცა უკვე საბოლოო გადაწყვეტილება მიიღება, გასაჩივრების უფლებაც აქვს. შეიძლება მან თქვას, რომ მე არა ვარ მაყოფილი ამ გადაწყვეტილებით და მე ვარ საჩივრები. იქვე იმ მოსამართლეებთან მას შეუძლია მერე თავისი სხვა მოსამართლე მოიყვანოს, თუ ამ მოსამართლის განაჩენით ის არის უკმაყოფილო და ამდენად, თუმცა იშვიათად არის, რომ მოსამართლეს მიმართ თუ მოხდა ისე, რომ ამ მოსამართლემ ერთი ორჯერ არასწორი გადაწყვეტილება მიიღო, ამ მოსამართლეს უკვე ამ სასამართლოდან ყვეთენ. Უკვე ის აღარ იქნება გადაწყვეტილება. რამდენი ადამიანი არის ასეთი? აი რა დღეს რომ მაგალითად პანკისის ხეობაში ვიყო და ასეთ ადამიანებთან გასაუბრება მაინტერესებდეს, ამ სამართლის სისტემის შესწავლა მაინტერესებდეს, რამდენი ადამიანია, ვინც დღეს მოსამართლე შეიძლება იყოს? სამწუხაროდ ძალიან ცოტა. 3-4 და სხვათა შორის არის ერთი განსაკუთრებული პიროვნება, ახალგაზრდა, რომელმაც უკვე მოიპოვა ძალიან დიდი ავტორიტეტი 30 წლამდე, 35 წლამდე ახალგაზრდა ბიჭი გახლავთ, ეს აბდულქერიმ ქავთარაშვილი, რომელსაც მთელი ხეობა აი პრინციპში მე თქვიკიდეც, რომ მამაჩემის გარდაცვალების მერე ჩემი დასაყრდენი, მიუხედავად თავისი პატარა ასაკისა, ეს კაცი არის, იმიტომ რომ არ არსებობს მან არასწორი გადაწყვეტილება მიიღოს და მას აქვს განათლება უმაღლესი, არამხოლოდ საერო, არამედ სასულიერო ამასაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ შარიათი და ჩვენი ტრადიციული ზნე-ჩვეულებები არის შესაბამისობაში, რაც ჩვენთვის მისაღები არ არის შარიათიდან, იმას არ ვიღებთ, რაც მისაღებია მხოლოდ იმას ვიღებთ. ამდენად პიროვნებამ აუცილებლად მოსამართლემ შეიძლება ყურანი არ იცოდეს და ყურანის საფუძვლები კარგად არ იცოდეს და დაუშვათ ვერ კითხულობს ყურანს და ვერ გამოაქვს აზრი, მაგრამ მან ისლამის საფუძვლები ასე თუ ისე უნდა იცოდეს, იმიტომ რომ მუდმივად ეს ჩვენი ტრადიციული ნორმები შესაბამისობაში, ამას ჩვენი რელიგია აუცილებლად ითხოვს შესაბამისობას ტრადიციულ ნორმებს. იცით რა მაინტერესებს? აი ასეთ ადამიანებთან, ყუანმართლის გამრჩევ ადამიანებთან რა ურთიერთობა ქონდა საბჭოთა სისტემას პირობითად? იმიტომ რომ ეს ხო აშკარა წინააღმდეგობაში მოდის ნებისმიერ სახელმწიფო სისტემის მიდგომებთან, ესე რომ შევხედოთ. მითუმეტეს ვიცით, რომ მსგავსი, აი რომ მსგავსი ტიპის რაღაცებს საბჭოთა ხელისუფლება ბევრად უფრო მეტად არ მიესალმებოდა. თქვენს მეხსიერებაში რა არის შემორჩენილი თქვა საბჭოთა სისტემის და ამ სისტემის ურთიერთობა ერთმანეთთან? ესე იგი, საბჭოთა სისტემიდან მე კარგად მახსოვს, რომ მე ძალიან პატარა ბავშვი ვიყავი, როცა ამბობდნენ, რომ მეჩეთის დახურვას აპირებენ და აი კაცი ქუძზე როცა არის გამოსული, რა ესეთი დაახლოებით ესეთი, მე მახსოვს ღმერთმა აცხონოს იყო ესეთი ხანგოშვილი, იყო ეს ქალბატონი წაალცენე, მასზე ფილმიც კი გადაიღო ქართველმა რეჟისორმა ნინო ორჯონიკიძემ ამ ქალბატონზე, საოცარი აი დიდი ავტორიტეტი, მას ძალიან ჭკუას ეკითხებოდნენ და ზოგჯერ მედიატორადაც იწევდნენ ამ ქალს, ესეთი პატივცემული პიროვნება გახდათ ეს ქალბატონი და ის ქალი თავის მრევლთან ერთად გამაგრდა მეჩეთში და მიუხედავად იმისა, რომ აი ზეწოლა იყო, საწყობის გახსნილიც კი იყო ერთი პერიოდი მეჩეთში საწყობი, აი მიუხედავად ამ ყველაფრისა ეს ქალები ჩუმად ღამე მიდიოდნენ, ლოცვის ყველა რიტუალს ასრულებდნენ და არ მისცეს ამ საბჭოთა წყობილებას იმ მეჩეთის საწყობად გადაქცევის საშუალება. იცით, აი როგორ არ მისცეს? რა თქმა უნდა, მათ ეხლა
sarieli chelibit, când s-a gătit calibs cu găuri, de bătă am xala mancană stâmpțola. Iar adamiani este tii Omar Khangoshvili, colmiu neobis tavșdomaret. Danishnesta, xo moiazre bătă chelisuple bis armat gălat. Magram este xo pereune ba vinț pereulici tavis xaxem să xore bătă. Da, storet magis tam să xore bit. Man es găuk masat. Copi însev meceti agat gina. Şeizle ba mere mas Sănăm de bobi stat, obi bat smoot, i-am zgamu, ma gram, i-am adamiane, bi pirone, bi romle, bi scolt, sarian, colo, pe ca și arușin de bian, aravitar, aset cot, rtul, sizneleps, ahmar teps, ta colt, i stavian, ti halke sam sa pușit ganan, ai sored, eseti adamiane, apa ce mi-i coert, ti ti camur ce uli adamiane, vinț, ai mert patara magalit smovicuan, hotișuli, gazarda, papam, otxumaglesi ganatleba mi-a rebina. Da, ყოველთვის ამბობდა თურმე, რომ თავისუფლებს ეუბნებოდა ყოველი ხელფასიდან 20% უნდა დადოთ სახალხო საქმეში. Აი, იქნება ეს წლის გაყვანა, არხის გაყვანა თუ რაღაცა, ამ შვილებს აუცილებლად ის თავის ხელფასის 20% სახალხო საქმისთვის უნდა მოეხმარათ. Შიგნიდან იყო ძალიან მტკიცე ეს ქისტური ოჯახი, ასე ვთქვათ, ძალიან მტკიცე. Dacă სამწუხაროდ, ძალიან სამწუხაროდ გულიმწყდება რომ ისეთი მტკიცე, იმიტომ რომ ის ბუმბერაზი ადამიანები, ვინც ვისაც შეიძლება ზოგს ამ პაპაჩემს უმაღლესი განათლება არ ჰქონდა თავისი მონდომებით შეისწავლა ქართული ენა და ისეთი საოცარი ხელნაწერები დატოვა, ისეთი საოცარი ახლა ამ წიგში შემაქვს სწორედ მაგის უბის წინაკიდან ამოწერილი თავისი ხელით დაწერილი თავიდან ვერც არჩევ სიტყვები გადაბმულია მე უკვე სიტყვები დაშოშირებულია და ახლა რა თქმა უნდა აზრის გამოტანა არის საძებელი ეს რა საოცარი ფენომენის ადამიანი იყო და აი ესე რაღაც სახალხო მთელი თავის ცხოვრება სახალხო საქმიანობას მიწვია ისეთ რა ინტერესებს აი საბჭოთა პერიოდის შემოსვლასთან ერთად ანუ მარტო გმირების ისტორია არ იქნებოდა იქნებოდა ხალხი რომელიც საბჭოთა რომელსაც საბჭოთა კავშირი შეიძლება ბერია სტალინი გადაიბირებდა და თავისი ხალხის წინააღმდეგ ამუშავებდა. Ასეთი ხალხი, ანუ ასეთ ხალხთან ურთიერთობის რა ისტორია არსებობს პირობითად და აი ამ მიმართულებით, როდესაც ვიღაცა გამტყუნდება საკუთარი ხალხის წინააღმდეგ, მაშინ რა ხდებოდა ამ აი ხა ერთ მაგალითი გამახსენდა თქვენი კითხვის პასუხად. Მოგეხსენებათ 54 წელს ეს არის უკვე საბჭოთა რეჟიმი 54 წელს როცა გაასახლეს ეს ვაინახები ზოგიერთი ჩეჩენი გავიდა აბრაგად დღეს შეაფარა თავი და მე უკვე ხევსურეთში გადმოვიდნენ ცნობილი იბის ჯგუფი რომელზეც ხალხურ ფოლკლორში უამრავი ლექსია შექმნილი და ეს ჯგუფი ჩამოვიდა ისინი ხო ყოველ წამს ყოველ წუთს ხო იძებნებოდნენ ხო მთელი წითელი ტერორი იყო მათ წინამდე გამოცხადებული და ვინც მათ ადგილს ამყოფელს ეტყოდა ის მას ჯილდო ჰქონდა და რა თქმა უნდა ეხლა პანკის ელქისტებში წყავდათ მათ თავიანთი ადამიანები ვისაც ისინი ეყრნობოდნენ და ვისაც დაუშვათ აი იბის ჯგუფი იყო დაბანაკებული წიგან რო ვთქვი მუწუსხევი ესეთი ომალო სოფელი ომალოს თავში არის ესეთი მუწუსხევი იმ სოფელში და ვიღაცამ გასცა რომ აი ესენი გამოზამთრებას აპირებენ ეს აბრაგები ამ მუწუსხევში და სამაგიეროდ ესე იგი ამ აბრაგებს თავიანთი ძასაყრდენი ძალა იმ ხეობაში ყავდათ თავიანთი შეფიცულები ვიღაცეები და როგორც კი ამ მათმა გაიგეს რომ ეს ამბავი გასკდა მაშინვე მიაღწეს იმ ბანაკს და ისინი გავიდნენ იქიდან თუმცა მერე ხევსურეთში ისინი დახოცეს ჩახოცეს ყველანი და თავები დააჭრეს გიგი ხორნაული იხსენებს რომ მეორე კლასის მოსწავლე იყო როცა ეს ხერგიანის ოპერაცია იყო ამაზე ნუ არ ვისაუბრებ ცოტა რთული სასაუბროა და ესე იგი ერთ-ერთი ალბათ უპრიანია თუ არ ვიტყვის ახალს და გვარს კი ვიცი მაგრამ იყო ესეთი პარტიზანი ასე ვთქვა იმათი პარტიზანი რომელსაც ინფორმაცია მიქონდა კომუნისტებთან და სწორედ ამ ინფორმაციის საფუძველზე მოკლეს ახალგაზრდა აბრაგი ფეიზულა. Მერე კი მისი სისხლი აიღო იბიმ რას დატოვებდა 3-4 მოკლა მის სანაცვლოდ და ერთ-ერთ ქის ვინც გასცა ის მუხლი გაუხრედა ტყვით. Და მერე შემორიგებაში მონაწილეობდა ეს ვისი მუხლიც გახვრეტილი იყო და შეიძლება ის ვისი ნახელავია უკითხია და დიახაცო და დამსახურების მიხედვით არისო ეს ისე რომ ესეთებიც არიან ისტორიაში და ყველამ კარგადაც ისტორია კი არა ადამიანთა მეხსიერება
ეს იმდენად საოცარი ფენომენია, როგორ გითხრათ, ახლა ჩვენთან ხეობაში აბსოლუტურად ყველამ ვიცით, კი შეიძლება ხანგოშულად წერია ვიღაცა, მაგრამ რომ ის წარმოშობით ლეკია, ამას ხალხის მეხსიერება არ ივიწყებს. აბსოლუტურად ყველამ ვიცით, რომ მისმა პაპამ ერთ დროს უღალატა ამ ხეობის მაცხოვრებლებს და ესეთი ცუდი საქმე გააკეთა. ხო რა, ეს შვილები და შვილიშვილები ამის გამო რამე პასუხს აგებენ, უფრო ცუდი ხალხი არიან, ვიდრე იქნებოდნენ, თუ რაზე ვრცელდებათ? თუ მოახერხებენ საზოგადოებაში თავიანთი ღირსეული საქციელი ადგილის დამკვიდრებას არ შეახსენებენ. თუმცა თუ გამოჩნდა ცუდი საქციელი, მაშინვე იტყვიან ხოლმე, აი ნახეთ საიდან გამოჩნდაო. მაგრამ მათ შეუძლიათ კარგი საქციელით, ქისტებში არის ესეთი ანდაზა: ერთი გუდიდან ცუდი საჭმელიც ამოდის და კარგი საჭმელიც. ასე რომ, ესე იგი, ადამიანი თვითონ წყვეტს თავის ცხოვრების გზაზე, ხალხის სამსახურში ჩადგება თუ იმ სამარცხნო გზას გააგრძელებს. რა ითვლება, აი პირობითად, კარგ საქციელად, კარგ ქმედებად და რა არ მოსულა ამ საზოგადოებაში, აი პირობითად, ისეთი, რომელიც შეიძლება სხვა საზოგადოებებისთვის მისაღები იყოს, ანუ უფრო ნაკლებად მკივნეულად მიიჩნევდნენ და ნაკლებად სამარცხვინოდ? დიახ, პირველ რიგში ამ საზოგადოების მთავარი ქვაკუთხედი არის ღირსება. აი ღირსება სხვა საზოგადოების ქვაკუთხედიც არის, ეს მეტად სამეგრელოში ვერ იტყვი, რომ ღირსება იქ ფეხებზე კიდიათ. ეს ყველგან არის რაღაც თვალსაზრისით, მაგრამ ამის მიუხედავად რაღაც სპეციფიკურში გამოიხატება ღირსების მიმართ. ასეთი ძალიან ბევრი საფეხური აქვს, იმის თქმა მინდოდა მე ახლა ზუსტად ზოგ შემთხვევაში ამ ღირსებას აქვს აი იაჰიოლ კანთ. ესეთი ეს არის ღირსებას პლუს კულტურა, უაზდიენ. თლად მომარტო კულტურაც არ არის. შენი ქცევა, ეტიკეტი, რომელიც შენ მაგალითად ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია შენ როგორ ექცევი მშობლებს. პანკისის ისტორიაში არათუ პანკის მთელი ჩეჩნეთ-ინგუშეთის ტერიტორიაზე დღემდე არ არის 50 სახლები. ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი ჩეჩენი კაცისთვის, რომ მან თავის მშობელს ცხოვრების ბოლომდე ეს რა გინდა ტვირთი არ უნდა იყოს, უნდა მოუაროს. არც ერთ შემთხვევაში შვილს არ გააშვილებენ. აი დავამტკიცებ იმით, რომ მეორე ჩეჩნეთის ომის დროს ძალიან ბევრი ლტოლვილი შეიფარა საქართველო. პირადად ჩემთან მოდიოდა ძალიან ბევრი ოჯახი, ზოგი უშვილო და მეუბნებოდნენ, რომ ხო ძალიან ბევრი მშობლები და ხოცლი ბავშვები ჩამოიყვანეს, ხო? რომ ისინი აიყვანდნენ ამ მშობლებს, ამ იშვილებდნენ და არც ერთ შემთხვევაში კოლექტიურად მზრუნველობენ ამ ობოლ ბავშვებზე. კოლექტიურად მზრუნველობენ მოხუცზე, რომელსაც არ ყავს არც შვილი, არც ნათესავი და პატრონად არის დარჩენილი. არასოდეს სულით ავადმყოფს. არც ერთ შემთხვევაში არ ჩააბარებენ საავადმყოფოში ან ფსიქიატრიულში. აი არც ვერც ერთის ვერ ნახავთ. რამოდენიმე ერთ-ერთი შემთხვევა იყო, აი ღრმა სიბერემდე იცოცხლა ამ ქალმა და ჩემ მეუღლე ამ დედაჩემს ეუბნებოდა, რომ როგორი ურთულესია, ძალიან რთული სულით ავადმყოფი იყო და წავიყვანოთო თბილისშიო მთელი შენი ცხოვრება და არც ერთ შემთხვევაში ამასო არ ვიზამო, მაშინო მე თელის გვარი შემარცხვენსო, ამასო არც ერთ შემთხვევაში არ ვიზამო. აი ეს რაღაცა განსაკუთრებული ურთიერთობა უფროსის მიმართ, ხო? აი როგორი დღესაც მიუხედავად იმისა, რომ რაღაცები ბევრი რაღაცა შეიცვალა, არ არსებობს უფროსი გამოიაროს და ახალგაზრდა ფეხზე არ ადგეს. мама ჩემი ხო ერთ ოჯახში ცხოვრობდით, მეცროშვილებთან ერთად სტუმრად ჩავდიოდი. ესე იგი რამდენჯერაც გარეთ გასული სახლში შემოვიდოდა, ყველა შვილიშვილი ფეხზე დგებოდა და ჩვენც რა თქმა უნდა შესაბამისად. მიუხედავად იმისა, რომ ქალის კულტია ვაინახორ საზოგადოებაში, ქალს მაინც ძალიან მოკრძალებული ადგილი უჭირავს ჩვენ საზოგადოებაში. ეხლა ჩემი ოჯახი ესეთი ოჯახი იყო, არ ვიცი, რამდენი სუფრა გაშლა და ვინ არ ყოფილა ჩემ სახლში სტუმრად. აი мама ჩემი თუ არ მეჩხობებოდა, რომ დაჯექი ქალების ხედან სუფრაზე, მე мама ჩემთან პური არ გამიტეხია. იმდენად დიდი იყო ჩემში მოკრძალება ამ ადამიანისა, რომ მის მიმართ პატივისცემას ამით გამოვხატავდი, რომ მე არ შემეძლო მასთან ერთად დამჯდარი ვიყავდი და ეს საზოგადოება როგორც
მიხვდი მორწმუნე საზოგადოება. ძალიან. არსებობს მაგალითად გამონაკლისები, რომ შეიძლება ადამიანს არ წამდეს ღმერთის, ანუ ხო არსებობს მაგალითად ქრისტიანულ კულტურაში არსებობს, რომ არ წამს ღმერთს. ცუდი ადამიანი კი არა, კარგი ადამიანია, უბრალოდ იმ ქვეყნეური სამყაროს არ წამს. ანუ ჩვეულებრივად ამ ქვეყნეური სამყაროს მორალისაჯერა, კარგი და ცუდი წესმის, ანუ კარგი ადამიანია, პრეტენზია ვერ გექნება მისი ცხოვრების იმ გამომდინარე. უბრალოდ იმ ქვეყნეური სამყაროს ნაკლებად ჯერა. აი, ესეთი შემთხვევები როგორ არის ეს საზოგადოება ამას როგორ ღებულობს? ცუდად. Урцмуно адамянс титкмис айр ехла ვფიქრობდი თქვენ რა კითხვა დასვით. Ай არც არიან ესეთი ადამიანები. Упро албат атеистებს ეძახდნენ კომუნისტების პერიოდში იყვნენ. Დღეს ძალიან მორწმუნე საზოგადოება. კომუნისტები დროსაც მორწმუნე საზოგადოება იყო? იყო, კი, აი ბებია ჩემი მიყვებოდა ხოლმე რომ მეუღლე ძალიან ახალგაზრდა გარდაეცვალა, სამობულს ზრდიდა და საკობიანოში, ჯოყოლოდან საკობიანო არის დაახლოებით 3 კილომეტრით მოშორებით და სიმინდის მოსატეხად სამუშაო დროში ობლები გამოეკვება, იქ მიდიოდა და ესე იგი საღამოს რომ მორჩებოდა სამსახურს, ლოცვა რო არ დაგვიანებოდა, იქვე ატარებდა ლოცვის რიტუალს და მე სირბილით აი სული მეხუთებოდა რომ დავწეოდიო იმ სხვებს, ვინც აი მაინც ლოცულობდა, იმდენად მარხულობდა. კომუნისტების პერიოდში სკოლაში მოდიოდნენ, პედაგოგებს ძალად ასმევდნენ წყალს, ჩვენ თან ხო წყლის დალევაც არ შეიძლება მარხვის დროს, ჩვენ ხო ძალიან რთული მარხვა. ესე იგი მზის ჩასვლიდან მზის ამოსვლამდე, სანამ თეთრი და შავი ძაფის გარჩევა არის შესაძლებელი, მანამდე წყლის წვეთის დალევაც არ შეიძლება. ამას იცავს იქაური საზოგადოება ყველა იცავს. თითქმის 90%. რა თქმა უნდა, ფეხმზი მექალები, მეძძური დედები, ავადმყოფები ესენი ამ ვალდებულებისგან, ეს ვალდებულება მათ არ ეხებათ. ახალგაზრდებიც იცავენ, ბავშვებიც იცავენ? არა, ბავშვებს ეს 15-16 წლამდე ვალდებულება არ არის. თუ სურვილი აქვს, რა თქმა უნდა, შეუძლიათ. აი, ვიღაც ბავშვი რო იყოს, რომ ბავშვი რა, ანუ ახალგაზრდა ადამიანი, რომელიც ამ წელს არ იცა, არ მარხულობს, აი რაღაც მიზეზის გამო, ამ საზოგადოებაში რა დისკომფორტი შეექმნება? იცით, ახალგაზრდების მიმართ იმდენად არა, აი ცოტა ასაკში როცა არიან და თუ არ ლოცულობს, ეს უკვე ძალიან ცუდი ტონია, თორე ახალგაზრდების მიმართ ესეთი მკაცრი არ არის საზოგადოება. თუმცა ვინც ლოცულობს, ვინც წეს, იმიტომ რომ მორწმუნე ადამიანი არასოდეს არ წავა ცუდგზაზე, ხო? მორწმუნე ადამიანი ნარკოტიკებს ახლოს არ მიეკარება. მორწმუნე ადამიანი თავს არ დაითრობს ისე რომ საზოგადოებაში თავი შეისმოს. აი ეს თავდაჭერა არის უაღრესად მნიშვნელოვანი. ჩვენთან არ არსებობს უმცროსმა ძმამ უფროსი ძმის წინ სიგარეტი მოწევს, ეს გამორიცხულია. უმცროსი ძმა დაждდეს უფროს ძმასთან ერთად და მასთან ერთად დალიოს, ეს გამ მამაზე აღარ მაქვს საუბარი. ეს იმდენად პატივისცემას გამოხატავს, ამით თქვენ ვერ ნახავთ პანკის ხეობაში დღემდე რო შეყვარებულებმა ერთად ისე ირნონ, გამორიცხულია ეს ისეთი ტაბუირებული თემა. აბა როგორ ახერხებენ დაახლოება? ქალაქში ჩამოდიან, შენი რა ახერხებენ იმ საზოგადოებაში, გამორიცხულია. მე რე ცოლქმარიც რო არიან, რა თქმა უნდა, არც მკლავ გადაყრილი, არც ეს ძალიან იმაზე ხო არ აქ ალბათ ესეთ კაც საზოგადოებაში რო გავიზარდე იმდენად უცხო ხოლმე ჩემთვის. როგორ ფიქრობთ, რატო ჭირდებოდა ასეთი სიმკაცრე ამ საზოგადოებას? იმიტომ რომ ამის შეინარჩუნენ. ამით შეინარჩუნეს ეს ჩვენი ტრადიცია. ამით თავიანთი ნოხჩალა, ეს არის ჩეჩნობა, ქვია აი ამას ესეთი კოდექსია. როგორც ქართველობა არის ჩვენთან დაახლოებით ესეთი ამბავია. აი ეხა ერთ ამბავს მოგიყვებით. აი საბედნიეროდ იმდენ ადამიანთან უკვე ისტორიულ ლეგენდასთან მქონდა შეხვედრა ამ ჩემი ნახევარი საუკუნის მანძილზე, რომ მარტო ამის გამო ვარ უფლის ძალიან მადლიერი. ძალიან ბევრი გენერალი, პრეზიდენტის ვაჟები, ჩემ სახში მოროთახიან ბინაში თითოკვირითაც არიან ამყოფი მეუღლის სიცოცხლეში, რა თქმა უნდა. და ერთ-ერთი ესეთი გამორჩეული, ქარიზმატული პიროვნება გახლდათ ისა მუნაევი, რომელიც ამ პარლამენტის კედლებშიც არის ნამყოფი, რომელიც ძალიან ცდილობდა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაში თავისი წვლილი შეეტანა. ნაციონალების პერიოდში პატონ უგზალ ციკლაურთან და სხვა ადამიანებთან აქ ერთად ვიყავით ჩვენ. ეს გახლდათ არამხოლოდ გენერალი თავისი წოდებით, ეს გახლდათ ვაჟკაცობის რაღაცა სიმაღლე ქონდა ამ კაცს, საიდან გამახსენდა ეს პიროვნება. ერთი კვირის განმავლობაში ჩემ სახლში ცხოვრობდა და მე ხო დღეში სამჯერ ხო სხვა თუ არაფერი ჩაი უნდა მიმერთვა ხო სტუმრებისთვის, პარლამენტის ჩეჩნეთის იჩქერიის პირველი პარლამენტის თავმჯდომარესთან ერთად საქართველოს მაშინდელი ხელისუფლების მოწვევით იყვნენ ჩამოსვლები, მაგრამ ამ კაცმა
როგორც საქართველოში ფეხი ჩამოდგა, თქვა რომ თუ ჩეჩენი ცხოვრობს ამ ქვეყანაში, მე სასტუმროზე უარცხავ, მიუხედავად იმისა, რომ ხუთვარსკვლავიანი სასტუმრო მისთვის იყო. Ესეც ერთ-ერთი ჩეჩნური თვისებაა, რომ მათ თავისიანებთან ურთიერთობა უფრო ურჩევნიათ. Თუმცა რო შემოვიდა ჩვენ სახლში და ეს სივიწროვე რო ნახა, ცოტა შეცმუნდა, მაგრამ ნუ ერთ საათში იმდენად მიხვდა, რომ სწორ ადგილეს იყო მოსული და ეს რაღაცა ჩვენი ტრადიცია რაც არის, რა სტუმრის პატივისცემა, და ეს მიხვდა, რომ მართლა სწორი არჩევანი გააკეთა. Და აი მე რო ვემსახურებოდი, ჩემზე 10 წელი უფროსი იყო. Ყოველ ჩემ შემოსვლაზე სამზარეულოდან, სადაც მისაღებში სუფრა იყო გაშლილი, მთელი ტანით ფეხს ედგებოდა, რაც მე ძალიან დიდ დისკომფორტს მიქმნიდა და მეხვეწებოდი, რომ ოღონდ აი ზოგჯერ რა წამოიწევდა, ეს არის საკმარისი, არა მთელი ტანით. Და ვაიმე რო ვეხვეწებოდი, ძალიან გთხოვ, ჩვენთან ბატონი მიმართა, არ არის ისა, გთხოვ, ეს სიტყვა საერთოდ არ არსებობს, იმიტომ რომ ესეც გეტყვით, ესეც რა არისი, რის გამო არის. და არაო, მაშინ ჩვენ ჩეჩნებიც აღარ ვიქნებით. სწორედ ამით ვართო ჩვენო, ეს ჩვენი ჩეჩნობა არის. სწორედ არ მთხობო, თორემ მიცოდეო გავბრაზდებიო, მითხრა, გამართლა, რომ ეს არც ერთ შემთხვევაში. Mere îi xumra, izedat metro n-a xvari varo, pexro ar avdge, izedat verda mina gauto magram, aim tavari îi corom, es napre bismir, dat ove buli es tradiția, es mama ce mai este gamzar dau, meu art, cer ce-mi xovașiu, meu ovel deda ce mi ce moslaze, ce izeba soli ce moslaze ar avdge o magram, ce mi diz, ce mi nate savis, elas ce moslaze, colț pexet gebi da, amit me mat pat vise ma zuda stureb, es italian nișnolovani am baviau. Ai Ნიცით რა მაინტერესებს, აი ამ საზოგადოებაში, სადაც აი საბჭოთა კავშირი არსებობს, რა სულის მაგალითად თუნდაც პერესტროიკა, საერთოდ იგრძნობა თუ არა რამე განსხვავება ამ პირობებით, და რა სულის საქართველოს დამოუკიდებლობის მიღება, და ზოგადად როგორ უყურებს ეს ეს თემი, როგორ უყურებს საქართველოს დამოუკიდებლობას, მათ თავში რა ხდება ამ დროს, როდესაც აქ ეროვნული მოძრაობის გმირები ითხოვენ საქართველოს დამოუკიდებლობას, მე აღწევენ ამას, ის საზოგადოება რას ფიქრობს, რა მოლოდინები არსებობს? Ეხლა მოგეხსენებათ ეს პანკისის ხეობა და თვითონ ქისტები იმდენად ორგანულად იყვნენ შერწყმული ქართულ რეალობასთან, რომ აი არასდროს არც კი იგრძნობოდნენ, ბევრმა ქართველმა არც კი იცოდა, რომ ქისტე სხვა ეროვნება იყო, რომ ისინი ჩეჩნები იყვნენ, ითვლებოდნენ ჩვეულებრივ მითუმეტეს პასპორტში, მიუხედავად იმისა, რომ ერთად ერთი ქისტებს ეწერათ პასპორტში ქისტი, პანკისის ხეობაში მცხოვრებ ქისტებს. Паспортში ეწერათ, მე ჩემ პასპორტში მეწერა ქისტი კომუნისტების პერიოდში. აი მიუხედავად ამისა, იმდენად ჩვენ ქართველებად გვთვლიდნენ, რომ ყველა მოვლენა, რაც ამ ქვეყნის გულში ხდებოდა, ყველა მოვლენა გვეხებოდა ჩვენ. Არა მხოლოდ აქ რაც ხდებოდა, იქ ჩეჩნეთში რაც ხდებოდა, ისიც ყოველთვის არ არსებობდა, რომ ჩვენამდე არ მოსულიყო ეს მოვლენა, ისიც მოდიოდა. Კომუნისტების პერიოდი, ბოლო პერიოდი იყო ძალიან რთული პერიოდი, განსაკუთრებით იმ ადამიანებისთვის, ვინც უსამართლობას ვერ იტანენ. მოგეხსენებათ, კომუნისტები როგორც ყოველთვის თავიანთი დასაყრდენი ნახეს, იქ ნახეს ადამიანები, ვინც მათ კანონებს დაემორჩნენ, ვისთვისაც რაღაცა ჩინი უფრო მნიშვნელოვანი გახდა, ვისთვისაც მატერიალური კეთილდღეობა უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე ღირსება და ადამიანობა, და რა თქმა უნდა, უკვე როგორ გითხრათ, უკვე ძალიან ისეთი მომზადებული ნიადაგი იყო, როგორც კი ეროვნული მოძრაობა დაიწყო, აი პანკისის ხეობის ნაღები მოსახლეობა მაშინვე უთქმელად ჩაება ამ ეროვნული მოძრაობის ფერხულში. იყვნენ გამორჩეული ადამიანები, აი მამაჩემის თაოსნობით, ვინც ამ დაიწყო მიწის პრივატიზაცია, ხომ პირველი რაც დაიწყო მიწის პრივატიზაცია, განსაკუთრებით მოგეხსენებათ, როდესაც ზვიად გამსახურდია და მერაბ კოსტავა იყვნენ გადასახლებაში, მაშინ მათ იქ ჩეჩნებთან ჰქონდათ განსაკუთრებული ურთიერთობები, და აქედან გამომდინარე შემდეგ რაც როცა დაიწყო ეს პერიოდი იჩქერიაში, ჯოხარის და მერე ზვიადის ურთიერთობები, ეს რა თქმა უნდა ჩვენთვის იყო ძალიან ამაღელვებელი პროცესი და ძალიან მხარს, მე მგონი 100%-ით გაიმარჯვა მრგვალმა მაგიდამ, როდესაც არჩევნები მოხდა საქართველოში. მანამდე ესე იგი საკმაოდ რთული ბრძოლა წარიმართა
ai egrets odebul kist comunist epsada ad globriu muhalise partizne psoris ase შეიძლება itkvas. Sakmaud rtuli periodi gaiares kistebma gansakutrebit 90-iani წლების შემდეგ, როდესაც ეს ნარკოტიკების შემოდინება დაიწყო ხეობაში, მოგეხსენებათ ჩვენთან ისეთი შეკრული ოჯახი ვიყავით, რომ ჭიშკრის კარებსაც კი არ კეთდით, არათუ სახლის კარებს, იმდენად ერთმანეთს ვენდობოდით, მერე ნუ როცა დაიწყო ეს ქურდობა. ეს როგორ დაიწყო, ეს რო წარმოადგენდა 90-იან წლებში ჩემთვის, აი ტელევიზორიდან რასაც ვისმენდი იმ პერიოდში, პანკისის ხეობა, ნუ რა ვიცი, იყო ადგილი, რომელიც საშიში იყო, აი ბავშვის ემოცია იყო, იქ ხალხს იტაცებდნენ. 90-იან იმდენად არა, ეს უფრო ცოტა შემდგომი პერიოდია. კრიზისი როცა ვითომ პანკისის კრიზისი, კი არა, კრიზისი პანკიში რო დაიწყო. ხო, ეს რაღაცნაირად ეს ჩვენ ჩემთვის ძალიან უცნაური ამბა ადგილი იყო ბავშვობაში. კი, მართო ჩვენც არა. მე შემდეგ გვიან გავიცანი ადამიანები, ფიზიკურად მოგვიწია შეხება სტუდენტებს სხვადასხვა პანკისის ხეობიდან და ჩემზე დატოვეს ან ისეთი განსხვავებულები იყვნენ, ანუ ვერაფერს თუ ვერ ვიტყოდი, მხოლოდ პატივის თემას იწვევდნენ და მივხვდი, რომ ეს რაღაცა სხვანაირი საზოგადოება იყო და აჰა, მე ვერ ვიტყვი, რომ ჩემთვის ახლობელი იყო, მაგრამ ძალიან საინტერესო იყო და მივხვდი, რომ ორი ადამიანი გავიცანი და ორივე სხვადასხვა დროს ორივე ძალიან პატივს ცემდი. Unebuleș, arțițian, matuș arțmetcomos, magram. Egeți da mukiți bruba conda. Trei arțașe lui țin, mătii arțguari, magram. Vițodru își halchi pângeți dane. Magram, am odrul la tisici cu narcotice bisambavi, cu obligații mutații bisambavi, cu obligații apetice bisambavi, cu da. Am îndrăgu. Este contextul momigvet. Miugret să cartoz da mukiți bruba, magram. Dico comunismi, ca să gebe am chares gătine, tavisi specifica, etnicurat gans fabuli, halche tavisi adat esebiu, ca să ne adi guebian, sabcio tarea lubași tschovre, bas, ca să mă ergine am situația, modis tot, hoz dati ans, la bilam telicue anaireva. Am maturis, ara pe gans, acum trebuie bankiși, ar trebui să hoganați, hoz faci leta, dar eu lubai, ho, ai bankiși, ra specifica gătine, am tot hoz dati ans, le se spa interesa, rugur și modis, gneba tot narcotic, gneba tot ieragi, gneba tot am halze, ragați, mi-i dabra leba, gneba tot virați și musulam, martla teroristi, tu virați. Ai manam de, hdebara. Მოგეხსენებათ, პანკისი არის ეთნიკურად და რელიგიურად ჭრელი რეგიონი, იმიტომ რომ ამ პატარა წაღანგით ხარით 18 კილომეტრის სიგრძის და 4 კილომეტრის სიგანის ხეობაში თუშები, ფშავლები, ოსები, ქისტები ცხოვრობენ მთელი საუკუნის განმავლობაში ძალიან ტკბილად, სხვადასხვა რელიგიური აღმსარებლობის წარმომადგენლები არიან, მაგრამ მათ ეს ურთიერთობაში ხელს არ უშლით, თუმცა ნათესაურ კავშირებს ძალიან იშვიათად ამყარებენ. Titkmis ასზე მეტი წელი იცხოვრეს ოსებმა და მხოლოდ ორი შემთხვევა იყო ოსებთან დანათესავების. Ერთიც იძულებით იყო ამ ორიდან, იმიტომ რომ ესე იგი ჩვენთან ხდებოდა, თუ ქალი ჯერ დაინიშნებოდა და მერე უარს იტყო და იმ ქალს იმ ხეობაში არავინ არ შეეთავდა, მოკვეთა ხდებოდა, მერე იძულებული ხდებოდა რა სხვა ეთნოს გაყოლა და ცოლა და ეგეთი შემთხვევა იყო სწორედ ერთი, რომ ოსებს გაყვა. აი ნაცისტურ კავშირებს ძალიან ერიდებოდნენ ხოლმე, ეგეც მათი გენეტიკური ამბავია. Და ესე იგი შემოდის გარედან ძალა და ამბობს, რომ ეს ალბათ ვიღაცის დავალებაა, რომ ეს ეთნიკურად ჭრელი რეგიონი უნდა აირიოს. ესე იგი მანამდე ეს ტკბილად ცხოვრობდა ერთმანეთთან, მერე ხდება, რომ გაიყოფა ეს ადმინისტრაციული ერთეულები, ყოფენ ეთნიკური ნიშნით, რაც ყოვლად მიუღებელი იყო, ეს ყველაზე დიდი შეცდომა, როდესაც ოსებს თავიანთი ტერიტორიული ორგანო მიაკუთვნეს, ქისტებს ცალკე, ფშავლებს ცალკე. ეს ხდება ზვიად გამსახურდიას დროს? ზვიად გამსახურდიას მოსვლამდე, აი ეს პერიოდი, ხო. Машин იწება, აი ამით დაიწყო პირველი არეულობა პანკის ხეობაში. Მერე უკვე ამან გამოიწვია უკვე ის, რომ მიხვდნენ ესენი, რომ აი თურმე ეგენი ოსები არიან, ცოდები არიან, ჩვენ ეს ვართ, ისინი არიან და მერე იწყება რაღაცა ხელოვნური კონფლიქტები, ქურდობის ნიადაგზე, ყოფით ნიადაგზე, აღელდნენ ფშავლების, მამაჩემი კი ამბობდა, რომ ქრისტები ცოტა საშიში ხალხი ვართ, ეს რაღაცა თარეშული კოდი მაინცო ვერ მოვიშალეთ, ან საქონლის მოპარვა, იცით თქვენ ცხენების მოპარვაში ძალიან ძლიერები იყვნენ ყოველთვის და ამდენად ისე ხო თუ ცეცხლი არ არის, ბოლი არ გაჩნდება. ალბათ რაღაცას მართლა აშავებდნენ, თორემ ეხლა იკოსებმა გადაიწყეს, რომ ქრისტები ქურდები არიან და აი საქონლის კვარავენ და ფრინველს კვარავენ და მერე დაიწყო ნელ-ნელა და მერე შემოდის ის პერიოდი, რომ ეხლა ოსები ამ სამწუხარო პოლიტიკის გამო ოსები იყრებიან ხეობიდან, მიდიან და ამბობდნენ, რომ აი ოსები რომ მიდიოდნენ, ამბობდნენ, რომ თქვენი მატარებელიც მალევე ჩამოვილსონ. Ნუ ქრისტები თქვენც წახვათო, მაგრამ საბედნიეროდ ისე არ მოხდა.
დაგვიფასდა ჩვენ ამ ქვეყნის ერთგულება და მართლაც დღემდე ძალიან ერთგულად დარაჯობთ სრულიად საქართველოს იმ ხეობიდან. მე უკვე ხდება ამ წეღან გითხარით, რომ ძალიან მტკიცე ოჯახია, მან ჩვენთან ხო გვაროვნული წყობა, ჩვენთან სიტყვა ბატონი არ არსებობს და ასეთი წესი ჰქონდათ ძველად მთიან ჩეჩნეთში, თუ აულში ვინმე უფრო მეტად გამდიდრდებოდა. აი ხო გამოირჩევა დღეს ვიღაცა სიმდიდით, ხო ეს უფრო მდიდარია ვიდრე სხვა. Am cats, tu tavisi nebit, am tavis konebas, dan arčen sopelze, aulze arganac, ilebda, soplidan, koje tavdnenda, uplebar konda im sopel šiec hora. Bejtela vakare, se irko am proces. Gujan obamde, gujan epokašice se ti procesu im denat, tanas sor uplebijani iko sazogadojebada, im denat simartlis asetkot, principeps i cavden, raj tundac amerti mokme debitrom, მდიდარი და ღარიბი ჩვენთან ხო ერთად ერთი ეთნოსია მთელ კავკასიაში, ვისაც ფეოდალური წყობა არ გაუვლია, ვისთანაც მონობა არ ყოფილა, სადაც სიტყვა ბატონი არ არსებობს, სადაც სიტყვა თავადი არ არსებობს. იმდენად აი ეხლაც ძალიან ბევრ შემთხვევაში პრეზიდენტს რომ მიმართავდნენ ხოლმე, ხო უნდა იყოს ბატონო ასლან, ბატონო ჯოხარ, არა, ბატონი არ არსებობს, ასლან, ჯოხარ, ეგეთ მიმართვა იყო ჩვეულებრივი ამ იმისგან. Და ამ საზოგადოებაში ხდება, რა თქმა უნდა, გარეშე ძალებით, განსაკუთრებით წეღან გითხარით, რომ რაც ხდებოდა ჩეჩნეთში, ის აუცილებლად აისახებოდა ხოლმე პანკის ხეობაზე. თუმცა ყველაზე დიდი ტრაგედია აფხაზეთის ომის დროს დატრიალდა პანკის ხეობაში. ეხა ვინც მოგეხსენებათ, ეხლა ჩეჩნების მონაწილეობა, ეს ცალკე თემაა და ეს იმდენად რთული თემა და იმდენად დიდი თემაა. შეგნათ მოკლედ მაგასაც შევეხოთ, იმიტომ რომ თქვენ ვინაიდან ეს კონტექსტი გესმით, მე ძალიან მაინტერესებს ეს ამბავიც. აი ეხლა როცა აფხაზეთში დაიწყო, აფხაზეთის ომი დაიწყო და სამწუხაროდ იქ ჩეჩნების კვალი გამოჩნდა, მე მახსოვს, რომ ისეთი დათრგუნული იყო მთელი ხეობა, ეს ჩვენთვის როგორი რთული ამბავი იყო, რომ ჩემი ისტორიული ძმები ჩემი სამშობლოს წინააღმდეგ იბრძვიან. ხო ეს ვიყავით არამხოლოდ დათრგუნულები, ნუ აი უაღრესად რთულ მდგომარეობაში ვიყავით ჩვენ, ამიტომ შეიკრიბა ავტორიტეტული პიროვნებებისგან რამოდენიმე ადამიანი. ჯაბრაილ ხანგოშვილი გახლდათ, მაშინ საგარეო კომიტეტს ხელმძღვანელობდა ჯოხარის პარლამენტში, ის ჩამოვიდა და ახლა დღეს ვუყურებდი იმ ფოტოს, იმ დელეგაციის ფოტოს. შეიკრება დელეგაცია, მხოლოდ ორი ადამიანია ცოცხალი ამ დელეგაციიდან, 12 კაციანი დელეგაცია გახლდათ, მამა ჩემი ერთ-ერთი წევრი, და ჩავიდნენ ჩეჩნეთში და სწორედ ჯაბრაილ ხანგოშვილმა შეახვედრა ეს დელეგაცია ჯოხარ დუდაევს. და რა თქმა უნდა, ჩვენი სატკივარი იყო, რომ ჩეჩნები ჩვენი სამშობლოს წინააღმდეგ იბრძოდნენ. და ჯოხარმა მაშინ მეც ჩეჩნეთში ცხოვრობდი, ძალიან კარგად ვიცი ეს ყველაფერი, ტელევიზიით გამოვიდა და რამოდენიმეჯერ გააკეთა განცხადება, რომ ვინც აფხაზეთში საქართველოს წინააღმდეგ იბრძვის, ის არის ჩემი ქვეყნის მტერი და მე მას ვკვეთ ჩემი ქვეყნიდან. და მე მახსოვს ჩემ მეზობლად ერთმა მოხუცმა აფხაზეთიდან ჩამოსვენებული ჩეჩენის ცხედარი სახლში არ შეასვენებინა, არ იმსახურებსო, პირდაპირ საფლავზე წაიღეთ და ისე დამარხეთო. ეს ჩვენთან ცხედრის გაპატიოსნება არის უდიდესი პროცედურა და ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია. და როდესაც მამამ არ შეატანინა, ეს უკვე ძალიან ცუდი ამბავი, ცუდი ტონია. და მაშინ ჩეჩნებმა უთხრეს ჯოხარს, რომ თუ კი ჩეჩნები არ შეწყვეტენ იქ ჩვენი სამშობლოს წინააღმდე ბრძოლას, ჩვენ არ გვაქვს მორალური უფლება, რომ პანკიში დავრჩეთ, მაშინ გამოგვიყავით აქ ადგილი და მთელი ქისტები უნდა დავბრუნდეთ ჩეჩნეთში. ჯოხარმა უთხრა დელეგაციის წევრებს, რომ ჯერ არ იჩქაროთ, ის თქვენი სამშობლოა, ასევე ჩვენი სამშობლოც და ჩვენი გენეტიკურად მონათესავე ხალხია და ამდენად ამ ურთიერთობების დაკარგვის უფლება ჩვენ უბრალოდ არ გვაქვს. ამიტომ ძალიან მალე ყველაფერი დამშვიდდება და ეს დელეგაცია მართლა მამაჩემი ამბობს, რომ მისი ნასთან საუბრის შემდეგ ძალიან დამშვიდებულები დავბრუნდითო. მერე იყო მცდელობა პანკის ელიქსტების და მოგეხსენებათ, ეხლა გენეტიკურად ძალიან მებრძოლი და მეომარიერია და თითქმის ყველას ებრძოლის ონარი გააჩნია უკვე 15-14 წლამდეც და შესთავაზეს ქისტებმა, რომ ისინი იბრძოლებდნენ აფხაზეთში, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს ინტერესების დასაცავად.
Mașin itovanis toarts de bi, utkwams rom, tkeni iaragi, teha, deni iaragi, nam duladari, orom, kistep savient brigada șeik, nat tata avient iaragi, kebrzolat. Tumca, kistep ma ramodeni me aris, abhazetis omisk miri ramodeni me gera, sak maud veuri vinci kahesrulnen, calke ulma pireb ma ședzles, tumca, ugorsi mugexenebat, ertimerc hali gazap hursver moi kwans, magram kistep ma rat ședzles iko isrom. Și agroves puli da, de unileps da e hmarnen amit. Da, ia că dan cindeba ucue, am sa zgadoi bis mimart, ca ucueba ucue, chiste bis sahit, îmi trishati. Icmneba, mi-am axos, ce sa zgadoi ubrim transport și ce ne-naze saubar zveri de bodi, mi-e ahmetis. Autobus și mitorom, mașinuiți alian suditualit, și am o cadavne, nu ai rogorț mohalat epsta, am azertuli ram, de dam zurg ziararis, de sa ce nici n-am șoplos mohalat eu, bas capra leven. Ce ce ne bine, kitch orsic, ne ce nager, acve cavita, telitami antibogma, ce ne zeamu antheesta, aia kedan, es ragața, am am bebidanit, eba, heobis, canțalk eveba, heobis, aset quat, gauț hoeba, Sudi cutriți armocena, da ragați nairat upat ronod mit oveba am heobis. Mereu cu izrtuli periodii, eba cecneci omii, eba romelți, tavis scavlena sahtens, cens heobaze, mogăr se nebat mereu cu ez religiuri din areoba, am cu drdeba, vahabizmi, am meore omis dros, imult olulebs, ce am cu atasi cuecnis. Spetsam sahurist armat genelii gindat, criminali gindat, narcobariga gindat, vin gindat. Pe urmă, omului mi-i ret, ce știi de ce? Va, vinț, sacarteloș, ce mă vedeam, el a pantis heoba mi-i. Mi maxos mașin gairos armat genelii tam conda, mi mașin ca ugasir sahurist, mi da calbaton nairas, șehodrada, gairos, hemzonel, mincicoimant, quarom, zalijam, beurkwe, anashim, scavsi, conflict, ebistros, max. Mirebuli munați roba, dar aseti dahvedra, aseti stumar mas, penzluri dahvedra, rațheoba și ce ce mi-am martit copsca se armina. Ha, zahla ratkmanda, matic, mebi, colene, sedat, minskinda, copil, colene, ratkmanda, am gaci roba și tuar daude, chiar da mi-am să imdenișem trova cartole birogor daude, da, chiste bival de bule birogor, colene, ghidez rom tunța, maința, gansa cu trebuli, șem trova i coisrom, ai rat smat, zamtri smaragit, smaragit, condat, ella peri daud, mes, tuton, sadat, შესვლა წარუნდოდათ და გარემონტებული ედგათ სახლები იქ შეუშვეს ეს ტოლვილები მერე ტოლვილები წერდნენ კიდეცო ჩვენთვის ესეთი რაღაცეები რომ გაეკეთებინათ ქისტებს ჩვენ ალბათ ამას ვერ გაუძლებდით რაც ამ ხეობის მოსახლეობამ გაუძლო მერე უკვე მე ხდება ყველაზე ცუდი რაც მოხდა ის იყო ბლოკპოსტების ჩაყენება როდესაც კეთროვანებივით გაყვეს ხეობა კეთროვანივით აი მოწყვიტეს საქართველოს და იქ მე პირადად ვერ შევდიოდი თუ საშვი არ მექნებოდა თუ მე ნაცნობი არ მეყოლებოდა თუ ეს არის შევარდნაძის პერიოდი როდესაც სტოლულები შემოვიდნენ თელი წელიწადი და ორი თვე თუ არ ცდები იყო ეს ზუსტად არ ვიცი თუმცა აი მე ჩემთვის ძალიან დიდი დრო იყო რა რომ აი მე ჩემ სახში რომ მივდიოდი ბლოკპოსტის გავლა მიწევდა და ეს დამოკიდებულება რომ ჯერ თან ყველაზე სამწუხარო რა იყო რომ თვითონ ხელისუფლების წარმომადგენლები იყვნენ ჩართული იგივე იმ ნარკოტიკების გასაღებაში თუ რაც იყო გახსოვთ გიორგი სანაია რასაც შეეწირა და იქ რაც მოხდა ერთ-ერთი ნარკობარონის აფეთქება თუ რაც ძალიან ბევრი კიდევ სხვა რაღაც არასასიამოვნო ეს ნარკოტიკები საიდან შემოდიოდა რუსეთიდან ესენი რა თქმა უნდა ანუ რუსეთიდან ან არ ვიცი ყოველ შემთხვევაში შემოდიოდა ჯერ პანკის ხეობაში მერე პანკისიდან გაედინებოდა ალბათ მხოლოდ რუსეთიდან, შუა აზიიდან, ბევრი სხვა რაღაც. იმიტომ რომ იქ წესრიგი პოლიციური წესრიგი არ იყო. უნდა არისო თავისუფლად. პოლიციური წესრიგი სადღო თვითონ ვინც თავს რკინის კაცს თვლიდა, ის მონაწილეობდა ამ ნარკოტიკებს, ამ კაცს არ შეეწირა სანაია. Amitomat, tuton helsulebi armadgenlebma, chatges blogpostebi da ragatsiset zonat gamoatshades, umartav zonat da mere daitsqo is rats da. Da indro saitkhven ambobt ro am tsamlis biznesshi da ragatsashi chinovnikebi iqven chatuli. Ai
ისეთი ქალბატონი არ ხართ, რომ ტყუილად ხართ ესეთი რაღაც. Რა რამტკიცებულება არსებობდა იმისი თქვენთვის დამაჯერებელი, რომელიც თქვენ გეუბნებოდათ, რომ ჩინოვნიკები იყვნენ ამ საქმეში ჩართული და თქვათ არა ადგილობრივი მოსახლეობა. Ან ადგილობრივი მოსახლეობა ჩინოვნიკებთან ერთად. ეს მე არ მინდა, რომ სატელევიზიოს ხმამაღლა განცხადება არ მინდა, მაგრამ თქვენ არა, აქ მე ჩემთვის თალკე ნათქვამ სიტყვას, ჩემთვის დამაჯერებლობა ნაკლებად აქვს. ეს გადაცემა სწორედ ამიტომ არის საჯარო. ეს ისეთ ადამიანის იმას ეხება, რომ რთულია რა, რთულია, იმიტომ რომ არ მინახავს ის მასალა, თუმცა მოგეხსენებათ სანაიას მკვლელობამდე 2 დღით ადრე მე ვიყავი მიწვეული რუსთავი 2-ის ეთერში და შემდგომ ამ გადაცემის აი სწორედ ეს მარგოშვილი რო გამაგრდა იქ და რაღაცა ცუდი ამბები რო ხდებოდა, რო გამოგვაცილა მითხრა სანაიამ ლიფტში ესეთი რაღაცა, მე და ხიზრი ალდამოვი ვიყავით, რომ მას აქვს კასეტა, სადაც ჩანს თუ როგორ არიან ძალოვნები ჩართული ამ ნარკობიზნესში და ამ საქმეს ერთ-ორ დღეში ის გამოიტანდა სამზეზე, თუმცა რაც მოხდა თქვენციც. თუმცა მე ამის გაჟღერება ნაკლებად მინდა, იმიტომ რომ ის ადამიანი არ არის ცოცხალი, მე ის კასეტა არ მაქვს ნანახი. თუმცა იქ ადგილზე ამბობდნენ, რომ მოარული ხმები, როცა შენ თვითონ შენი თვალით არ გაქვს ნანახი, ქისტებში არის ესეთი ბრძნული შეგონება. ესე იგი, თუ შენ დანამდვილებით არ იცი, არ გაბედო ამაზე ისაუბრო. ყურით მოსმენილით კი მასაც კი არ ცერ შემთხვევაში არ დაუჯერო. და თუ ეს ფაქტი რაიმე ზიანს მიაყენებს სხვას უცხოს, მაშინ დატოვეს საიდუმლოდ. მე ვიცი ადამიანებსაც იტაცებდნენ. რა თქმა უნდა. ადამიანებს იტაცებდნენ და იქ ჩამოყავდათ. იყო ესეთი ჯგუფი, ვინც ამას ამით ხელს ითმობდა. იქაურები თუ თქვა. იქაურებიც და აქაურებიც, იქაც ყავდათ თავიანთი ვიღაცეები, ვინც რა თქმა უნდა. ანუ თუ სწორად გავიგე, სისტემამ სპეციალურად შექმნა უკონტროლო ადგილი, სადაც თვითონ სპეციალურად კონტროლს არ ამყარებდა, იმიტომ რომ შავი საქმეები იქ ეკეთებინა. მიუხედავად იმისა, რომ მათ შეეძლოთ 24 საათში აღეკვეთათ ყველანაირი კრიმინალი ხეობაში, წლები გაგრძელდა. თვითონ ქისტებმა გადაწყდეს, როდესაც მიხვდნენ, რომ არავის არ აინტერესებდა ქისტების ბედი, ასეთი ცუდი შეურაც მყოფელი დაუტოვეს ესეთი სახელი, რომ ცხელი წერტილია, თანაც ცუდი გაგებით. ამიტომ ქისტებმა გადაწყდეს, რომ საკუთარი ძალებით გამოესწორებინათ თავიანთი სახელი, ასე ვთქვათ, და შექმნეს საგუშაგო რაზმები და ყველა სოფელს 10-14 ახალგაზრდისგან შემდგარი ახალგაზრდებისგან რაზმი, ასე ვთქვათ, პირობითად ყარაულობდა, გარს უვლიდნენ მთელ სოფელს, ყველა ვინც შემოდიოდა, ვინც გადიოდა, აბსოლუტურად ყველა ვინაობას, ყველას ვინაობას იგებდნენ, რა მიზნით იყვნენ შემოსული, თუ ცუდი მიზნით აკავებდნენ. და ესე იგი, ერთ თვეში ისეთი წესრიგი დამყარდა ხეობაში, ენი თუ თქველი, და რა გააკეთა ხელისუფლება? ქვეყანაში მეორე სახელმწიფოში, მეორე სახელმწიფოს ვერ ავიტანთო და მოაშლევინეს ეს მართლა კარგი საქმე. ეს როდის ხდება? ეს არის 2000 წელს. ჯერ კიდევ შევარდნაძე? კი, ჯერ კიდევ შევარდნაძე. ეს ყველაფერი შევარდნაძის დროს ხდება. მერე უკვე საბედნიეროდ სადღაც 2003-4 წლიდან უკვე რა თქმა უნდა ის სახელიც აღარ არის თან. აი მაშინ იყო ძალიან დიდი აჟიოტაჟი, რომ ამბობდნენ, რომ ამდენი ლტოლული შემოვიდა და ესენი ცოცარად კარს არაფერს არ მოგვიტანენ და მე მაშინ აი ჩემი გადაცემები იქნება არქივში, სულ ვამბობდი, რომ არ არსებობს ამ ერს, იმიტომ ეომება ეს გაშმაგებული ვეშაპი, ესე მართლა აი რაღაც სასტიკი მეთოდებით, რომ ამ ხალხს განსაკუთრებულად უყვარ თავიანთი სამშობლო, არავინ არ დარჩება აქ, ესენი აქ არდაგებზე არ არიან მოსულები, თან ქალები და ბავშვები მოხუცები იყვნენ უმეტესობა. და მართლაც ხომ რამოდენიმე წელიწადში, არა ორ წელში, თითოეულად ჩეჩენის გარდა ბოლოს მხოლოდ ისეთი ჩეჩნები დარჩნენ, ვისაც საერთოდ არავითარი დოკუმენტი არ გააჩნდათ იმისათვის, რომ დაეტოვებინათ ტერიტორია და დღეს სულ რამოდენიმე ნატურალიზებული ჩეჩენია პანკის ხეობაში, დაახლოებით 10-8000 მეტი ლტოლვილი იყო შემოსული. 8000 მეტი. კი, მაშინ ხეობაში რომ გაივლიდით, იმდენი ხალხი მოძრაობდა, რომ აი თავი სადღაც დიდ ქალაქში გეკონა.
იმდენი ადამიანი მოძრაობ წარმოიდენ ახლა 8000 თვითონ მხეობის მოსახლეობა უფრო ნაკლები იყო ვიდრე შემოსული ტოლილები. იცით რა მაინტერესებს? შეიძლება უცნაური შეკითხვა არის, მაგრამ მაინტერესებს ამ საზოგადოებაში რა ადგილი უჭირავს ქურდულ სუბკულტურას? საერთოდ არ არსებობს. Არ არსებობს ასეთი ტიპის ავტორიტეტები, ანუ იქ სხვა ტიპის ავტორიტეტები მოძრაობენ. კი, ჩვენთან ქურდული სამყარო საერთოდ ესეთი ეს ჩეჩნურ რეალობაშიც არა მხოლოდ ჩვენთან. Იქ ერთი ორი იყო მოსკოვში, ვინც იჭდა ქურდად და თვითონ ჩეჩნეთში გამორიცხულია ვინმე ქურდად დაშა. ანუ აქ იმაში არც 90-იანებში არც მანამდე ეგეთი ხალხი. არა, მაგრამ ეგეთი იმას უკვე გამორიცხულია მსგავსი რამე. ესეც და ძალიან მკაცრად დასჯადია სხვა ორიენტაციისადმი მიმართულება. არ ვიცი, რამდენად ეს სწორი განაჩენია ხალხის თემის მხრიდან, თუმცა თუ ეს ავადმყოფობა, მაშინ მათ არ უნდა სადონ რომ გამოჩნდნენ, ასე ვთქვათ, თავიანთვის უნდა იყვნენ. თუ ვინმე სადა თქვენ ვერ ნახავთ ვერც ჩეჩნურ რეალობაში, ვერც ბანკის ისტორიაში, ვერც კიკინებიან მამაკაც, ვერც აყურებიანს, ვერც მოკლეკაბიან გოგოს, ვერც ჩარლი, იქ ძალიან მოკლეკაბიან გოგოს რა სერჩიან? ეგეც ძალიან ესეთია. ამ ბოლო დროს ამ ვაჰაბიზმა საერთოდ ეს თავსაფარი, ეს ჰიჯაბის ტიპის არ იყო ჩვენთან, კი ძველად იყო, მაგრამ ესეც უკვე ისეთი თემაა, რომ მანდილს აქვს არ უნდათ გაპრანჭვა. ეს ხომ ძალიან გამუნებელია. გაპრანჭვა როგორ არა, იპრანჭებიან, თუ იპრანჭებიან, ეგენი იპრანჭებიან და მათ აქვთ უფლებები ბანკის ხეობაში ყოველი მეორე გოგო საჭესთან ზის და თავის საქმესაც აკეთებს და ძალიან ბევრ საქმეშია ჩართული და მაგრამ ეს ტრადიციულ მოთხოვნებს ახლა თქვენ ვერ ნახავთ ბანკის ისტორიაში არ არსებობს ქალი რომელიც სიგარეტს ეწევა, ეგ გამურიცხული. არ არსებობს სასმლით მთვრალი ქალი, ეგ არის ყველაზე მიუღებელი ამ საზოგადოებისთვის. აი ესეთი ქალი იმ საზოგადოებაში სახელს და ავტორიტეტს ვერასოდეს ვერ დაიმკვიდრებს. სამწუხარო თუ ჩემთვის საბედნიეროდ ახლა ხობის შეიძლება ზოგმა შეიძლება ეს ჩაგვითვალოს კონსერვატიზმად, ზოგმა შეიძლება ჩამორჩნელობად, მაგრამ ამდენ საუკუნეს გაუძლო ამ ტრადიციამ. მე ჩემ შვილებსაც, მე სამი ქალიშვილი მყავს და ჩემ შვილებსაც ასე ვზრდი. მითუმეტეს ახლა იმდენად რთული გარემოა, მე მეუღლეც რუსებმა მომიკლეს და ასე ვთქვათ თან თბილისში სამი ქალიშვილის დედა ვარ და ძალიან მკაცრი ვარ. სხვათა შორის მეუბნებიან ჩემი დებიც, ახლობლებიც, რომ ესეთი სიმკაცრე, მაგრამ კი, მე თვითონ გულის გულში არ მინდა, რომ ესეთი მკაცრი ვიყო, მაგრამ თუ მე ესეთი სიმკაცრე არ მექნება, გარემო ისეთი რთულია, რომ ძალიან გამიჭირდება მე კარგ ჩეჩენ ქალებად აღზარდო ჩემი შვილი. ამიტომ ძალიან მკაცრი დედა ვარ. მინდა ეს არ მინდა, მკაცრი ვარ. მაშინ ასე დავსვამ შეკითხვას. მე ზოგადად მინდა რომ სწორად მესმოდეს ამ საზოგადოებასთან ურთიერთობა, როგორც პოლიტიკოსაც ეს მაინტერესებს და როგორც გითხარით, ცნობისმოყვარე ადამიანი ვარ. რა აქვს საერთო და განსხვავებული ქართულ საზოგადოებას და რასაც თქვენ ყვებით ჩეჩნურ საზოგადოებას, იმით თქვით რომ კარგ ჩეჩენ ქალებად მინდა გავზარდო. ქართული დედაც ამას იტყოდა, მინდა რომ ქართველ ქალად გავზარდო. აი რა განსხვავება აქვს თქვათ და რა არის საერთო ამ კარგ ქალობაში იქნება თუ კარგ კაცობაში? რა თქმა უნდა, მე როდესაც ვამბობ ახლა ჩემ შვილებზე, ასევე ჩემთვის აი რაღაცა გამყოფი ხაზი ქართველსა და ქრისტიანს, რატომღაც იმდენად მე როდესაც ზოგმა შეიძლება სპეციალურად მითხრას, რომ შენ ერთმა ვიღაცამ თქვა ჩემზე, რომ ქართველიაო და მე ვთქარი ძალიან დიდი პატივია ჩემთვის მეთქი. იმას ეგონა რომ ეს მეწყნებოდა. არა, რადგანაც ჩემში ქართველობა იმავე დოზით არის როგორც ჩეჩნობა. თუმცა რა თქმა უნდა, ის რაც ჩემი გენეტიკური კოდია. ეხლა მე რო თავი მოვიკლა და ვთქვა რომ მე ფრანგი ვარ, მე ინგლისელი ვარ, ამერიკელი ვარ, ვიქნები? ხომ არ ვიქნები. ამიტომ ის რაც შენია, ის უნდა დააფასო და არცერთ შემთხვევაში არ უნდა ეცადო. ეს რა თქმა უნდა ჩემი სუბიექტური აზრია და ამას არავის თავზე არ ახვევ, მაგრამ მე მირჩევნია და ყოველთვის ვამაყობ იმით, რომ სწორედ მე ვარ კავკასიელი, ვარ
cartoli da, am și întoarși varchistit. Scoate jori zetrel, ești mahev surma, asteti s-a trezelo dalie, ce mi da, zambe nervi, ca mi se gau margi sau sau că te so cartoli sta sau că te so chis, am interesit cum am indarom. Me, tu sudia cartoli sta, e zalian, trens. Tu cudia kistisa is zalian zalian tken skuls darats kargia orive ertat miharia tuntsa ais genetikuri kodi rats miutiteps imaze rom me var checheni soret im kartvels ver vapatiep tvis kistis dachaguras sheetsdeba amit gamoikhateba chemi kistoba ekha rats sheekheba msgavsi Scăvsi imdeni bevri condat, rodisat cechnebi ceamu sahten, ankeși kistebi rodisat da sahten. Amitom șegunen garemosta, amitom ipove saertoena da, amitom isavles, tundat ena sahanspoena strulcopilat, imtorom zalian ahloblebida, zalian ertnei. Deci nu sahloba mitsis cartulien. Progurari ci strulcopilat, absolut urat, quella. Quella mravice hlavin cechneci scorob, zrat cum unda imanarit, kistebi scorobin magra. Mint cuentan cartulis colebia, ciolebrida, absolut urat, quella mitsis cartulien. Da, este, tuiton, șereuli corti nebebi, am șert hoași, cartulebs da cechneb șoris, randena dihoda, randena dihoda, ahalise bulien, dabr colebuli. Ho, am azit sfit că au celebrat Jerim Temas, da, v-am taurebro. Ese igi, scav seba zalian bevri. Tundat ai tradiție, bi rats tași, o ai upros rats naglebadari stres samtuharot, sakartvelos shenarchunebuli, upros pativis tema, enis shenakhvis tradiția, o mandilis darebis tradiția, ese qualaperi kartum tași. Vreau te-ai lăsat aici, carga, torem. Ești codi, cola cartul și devs, rat, stres, ce ce ne-ai pus, ce ce ne-ai promitat, ce ne-ai pus, imit om romisini, ah, moșne, iset, care moși, da, iset, geografiul, areal și rom, mat, colț și condat rom, asimilarea, moctarico. Dar agat snaret, stavian, tikistoba, ce ne-ai pus, binat, am domis tradiție, bimet, ce ne-ai pus, torem. Dar atunci când religia tamașob stăvise roles, ho religia coltis, ai religiuri scădese xovaruar copilii cu prometii ține boda, dar sumne bolivar națișauri caușitebi. În domnul mai talian peurger utcuams mama James rom. Armindă, doar amas. Ala telescoaierone bizarmat care ne vizus menind a aric nebalamaz de clăcem când am izgășgere ba tunca unda vagiaro isrom xolod religia tara este iragata tradiție birom le biz cechne ma uprometat chei narchnez dat xodan arcien ma gavkasel ma etnoseb ma dakarges amit cechne ma tavianti ident oba uprometat chei narchnez da amit darchne nisni cechne ba torem daushvat igive Rațte când cuiro ceșen calstrat zâlem peuri rami e carzale ba tundat zisrom is familiarul iurtir tobe bitram de camurit scoliarom şcoare bunit scoli cu ceșirta ceir nobdesco amit xo ragat snairat staviantii. Vîl mă mesteștit este biro darvios dat xasrom itira mă tavismul adamian iar vîgat să martal guzr felad miguars anu araperi arari chemsa Zunobepsi sa ejvo. Ta shesaba misat ar minda ro movitqo sajarot. Ta rasats zunobpes minda ro sajarot gamovkhato. Ta ase minda vitskhoro tavisuplat, magram aravis ar vushaveb da tan araper sarchavdi ar murushob. Ano pirobitat ragasnarat chems gulzrpel emotsiebs miqvebi. Aset sazogad, ano am sazogadobashi rit ra argumentit daupirispirdebodren aset adamians. Isver daim cu drepts, aim gansa cu trebuli autoritet oli pironebis adgils rom rogorebis taușat istoriul admept cu da ai tundat is musamart levi vincarian vergahte pa vergahte. Da, mai pironebis meru maseti adamian nevico, mai tu minda musamart leoba. Eshom musamart leoba, schelsarul este pidikit virat gambedau iar romelit sambobstro simart lea. Marabeșeni tradiția, amasșenșeni tradiția gigzalaus. Da, am denat unde dai morcilu am tradiție. Sverți, sverți ai romțundodes, este vizir de bit, ce în patara obidan vero. Romțcondes am zis italien de disoruili albat vergavac etep. Ai armonie, am avut rost, sapiris pirot, rasvit cu ehla.
ეს იმდენად ძლიერი საზოგადოებაა, რომ ამ საზოგადოებაში, აი თუნდაც 200-წლიანი ქრისტების პანკის ხეობაში ცხოვრების ისტორიაში, თქვენ ვერ ნახავთ ქალის გაუპატიურების შემთხვევას. Თქვენ ვერ ნახავთ ბავშვზე ზალადობას. Ეგ არის გამორიცხული. Არ ეგ რომ ვინმე თავში გა, ეხლა რაც ხდება, რასაც უსმენ, ეს ხომ წარმოუდგენელია, ხო? Ესეთ რამეს, აი სწორედ შეიძლება იმიტომ რომ მალავს ეს საზოგადოება ასეთ შემთხვევაში, თორე ყველგან არის ნაზი. Არის შეიძლება ხუბ ეწოდინებოდა. Აი რამოდენიმე შემთხვევა იყო გაუპატიურების ისიც, აი ამ შემთხვევაში ქალს რომ მოიტაცებენ, სადღაც შორს წაიყვანენ, მერე ის ქალი აღარ ბრუნდება. Სახში. Ხო, აი ოჯახის შექმნის მიზეზი, თორემ აი დანარჩენ გეუბნებით ხო ჩვენ ხონდა ვიცოდეთ, ხო რა შეგდითაც ხდება, ხო? არ არის ესეთი შემთხვევები. ეს ძალიან მკაცრად დასჯადია, ეს ძალიან მკაცრად ხო, ეხა ესეთი ტრადიციებია და ესეთი კოდექსია, ესეთი მორალური ჩარჩოა. Amis darhoeva me fikrob rom ძალიან რთული, თუნდაც ქალწულობის ისტორიას ჩვენ თან ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი. Amas ro vigatsebi ro ambobeni chem tsnishnoba aqs es chventvis tsan didi mishnoba aqs amas da amas chven zalyan vuptkhildebit da qolas tavisi ai amit gansqavdebit albat kho es chvenshi isem qarat aris rom me fikrob rom kidev bevr saukones gauzlebs ai tundats rom chven sazgvadoebashi kikinebiani katsi tavis orientatsias ver gamokhatavs e gamoritsqlia es tsanam katsrat ischeba ეს ქალი ქალთან და ადამიანები ასეთი რაღაცის გამო სამწუხაროდ კი სამწუხაროდ საბედიეროდ ვერ გეტყვით თუმცა კი მაგცა სახალ სამწუხაროდ ადამიანს კი კი იმიტომ რომ მართალი ხართ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია მაგრამ ხო ალბათ მე ეს თან რა არის ეცით ახლა ბევრჯერ უთქვამს мама ჩემს რომ იმდენად კაცრით და იმდენად ცხელსისხლიანი ხალხი ვართ ჩვენ ცოტა ძალიან შფოთვარე ჩეჩნები რომ აქ რომ ვენდეტას კანონი არ არსებობდეს თვალი-თვალის წელ და კბილი-კბილის წელ ერთმანეთს ახოცავდნენ ეს ქრისტიანები ხშირად იყოდა ხოლმე ესეც რა თქმა უნდა შემაკავებელი ამბავია რომ თუ შენ მე მომიკლავ აუცილებლად ამის პასუხს მიიღებ რა ხდება იმ შემთხვევაში თუ სახელმწიფო კანონები სისტემის კანონები და ადგილობრივი მორალური კოდექსი ესე რომ ვთქვათ ერთმანეთს ეწინააღმდეგება როგორც წეგან თქვი, აი დამნაშავის პოლიციისთვის გადაცემა, დასმენა, ეს ძალიან მიუღებელი ამბავია, ძალიან. თუმცა თუ ისეთი, აი ზოგჯერ შეიძლება თავის ოჯახის წევრმა თუ ვინმე დანაშაული ჩაიდინა, თვითონ მიიყვანოს და პოლიციას ჩააყაროს. ეს ჩვეულებრივ თავარია სხვამ გარეშე პირმა არ გააკეთოს ეს. თორე ოჯახის წევრს ეს თავისუფლად შეუძლია. ანუ ჩაშვება არც ერთ შემთხვევაში არ არის ლეგიტიმური. ეგ გამორიცხული. მაგის გამო, როგორც წეგან გითხარით, ერთი კაცი სამართლიანობა საზოგადოება თვითონ აღასრულებს, მაგრამ პოლიციას არ თხოვს დახმარებას. არა. რომ ვიღაც დაიჭერო და ჩასვა ციხეში. ხა ღმერთმა დაიფაროს, რომ მოხდეს მარშზე ძალადობაც. ამას პოლიციამდე ვინ რას ამბობთ? აი გამორიცხული. ანუ თვითონ მიხედავენ ამ გაზე. რა თქმა უნდა, თენი გვარი, ეს გვაროვნული წყობა რა არის ისიც ახლა მე რო ცუდად მოვიქცე დაუშვათ მე ქახანგოშვილი ჩავიდინე არასასურველის საქციელი. ეს არამხოლოდ მე ამით შეურაცხყოფას, არამხოლოდ мама ჩემს, ჩემ ძმას პირველ რიგში ჯერ ხო საკუთარ თავს, ჩემ ძმას, მე ჩემ დიდ ოჯახს თელგვარს, თელხეობას ვაყენებ ამით შეურაცხყოფას და ამიტომ მე ჩემი სიამოვნებისთვის, ჩემი კეთილდღეობისთვის არასოდეს არ მებრძოლი, არასოდეს. ყოველთვის სადაც რამეს ვამბობ, მუდმივად ფიქრობ, რომ აი ჩემი სახით ეს ქრისტიკალი სახეა, რომელმაც სწორედ რომ ისე უნდა იცხოვროს, რომ ამით წარმოდგენა ქართულ საზოგადოებას სწორედ აი ასეთი სა არ ვიცი აი როგორ თქვა გამოხატაცა და მიჭირს მაგრამ ყოველ შემთხვევაში ფაქტია რომ ძალიან თავისუფალი ამ საზოგადოებაში ვერ იქნები აქვს თავისი ჩარჩოები თუ ამ ჩარჩოს გაარღვევ აი წეგან ნაცისაურ კავშირებზე მეკითხებოდით და სხვათაშორის აი თაში ხევსურებთან ქონდათ შერეული ქორწინებები და იმიტომ რომ მეზობლად ცხოვრობდნენ ერთმანეთის ხონეში, ხონის ჭალაში მოგეხსენებათ, ერთად ცხოვრობდნენ კიდეც და იყო შემთხვევები, როდესაც ეს ქორწინებები ხდებოდა და სხვათა შორის ითვლებოდა ძალიან
როგორ გითხრათ, ესე იგი ქრისტალზე დაქორწნება ძალიან კარგ ტონად ითვლებოდა. Საერთოდაც განსაკუთრებით არხოტში ქრისტის კულტი იყო ესე წერს გოგი ოჩიაური. Turme ertel, tu iti tken Ana Kalandadze saqs leksebis tsikli khistebze. Da es khistebze leksebis tsikli shekhna soret Lela Tsiklauri iqo eseti berde da khavsuri berde da romelsat shekhta sabednierot Ana Kalandadze arkhotshi misi qopnisas da misma saubrebma mastan gatarebulma dghebma daatserina iseti dzirfasi leksebi rogorits aris rais sakhebkhistebs berde da mat vashkatsobas salas da semkhnes ამ ბერდიდას ეუბნებიან რომ მიწაუსიათ მათხევს რწლები თუ და ეს მაინც არ მომს რას ამბობ ქალაო ვაჟკაცები იყვნეს ეს ისე ეუბნება ამღას გაწყვეტეს ბრგე ვაჟკაცები ახელაშიც უზომოდ ხოცეს რა ვიცი მაინც ვაჟკაცები იყვნეს ამბობს ეს იმდენად კულტი იყო და ეს ბერდე და ამბობს რომ ქისკალზე დაქორწინება აი ნუ ძალიან კარგ ტონად ითვლებოდა და აი ქართულ ხალხურ პოეზიაში ესეთი ძალიან ბევრია ფოლკლორის ნიმუში ქალი ქისტის ჯობს ხევსურსა ვაჟი კი ორსოებლელი ესეთი ის არის და კიდე ერთია ქისტეთისაკენ მივდივარ კაცნი თქვენს ქონებიანი ბევრანი ხყვანან ცხვარძროხა და ქალნი ოქროს თმიანი ჩახვალ და ვეღარ ამოხვალ რო თავს არ მისცესიანი ძალიან ბევრია ესეთი ფოლკლორული ნიმუში ძალიან ბევრია ერთი სიტყვით ეხლა ეს წიგნი ძმებს ვაინახებს რომ გამოვეცით და რა თქმა უნდა წავიღე პანკის ხეობაში და ეს დედა ჩემი ძალიან განათლებული ადამიანია 50 წელი ასწავლიდა სკოლაში მათემატიკას და ყოველი პირველი წიგნი სულ ხუბი იყო მამასთან რომ მამას უნდა თვითონ წაეკითხა მე დედას დედა ჩემი პირველი მე რო წავიკითხო არ შეიძლება და ნუ მოკლედ ერთ სიტყვით ძალიან უყვართ ჩვენ ოჯახში წიგნი და წაიკითხა ეს წიგნი ძმებს ვაინახებს და ვხედავ რომ უკმაყოფილო რა იყო მეთქი დედა და ამ წიგსო ძმებს ვაინახებს კი არ უნდა ერქვასო დებს ვაინახებსო აქო უფრო მეტი ლექსი შესულიაო ქალზე ვიდრე კაც და არ ესე ამონა ქალზე წარმოიდგინეთ რომ ქალის ხოტბა არისო იმდენიო და კაცსა ნაკლებადო კაცსა რო ყოფილიყო უფრო მესი ამონა იმიტომ რომ ლექსებს ძირითადად კაცები წერენ და ძირითადად ქალებზე ნამდვილად ამის დასტურია ეს და აი ესეთი მაგრამ ნაცნაური კავშირები მაინც იქნებო იქ ასე თქვათ იქნებოდა ოჯახები იყო ესეთი ძალიან ცნობილი დასტაქარი თაჩო ბორჩაშვილი რომელსაც ხილდიხაროელი ცოლი ყავდა უფროსი მასთან 8 შვილი და მეორე ცოლი შეირთო შეთეკავრების ქალი გაგათ შეთეკავრეს ცნობილი იყო მისი ქალიშვილი გაგას ქალიშვილი ქვითია და როდესაც მოიტაცა ამ თაჩომ ეს ქალი როგორც მისი ქალიშვილი მერე გვიყვებოდა ჩვენი ცდების პერიოდში თბილისში ცხოვრობდა ქააბეი ბორჩაშვილი თაჩოს ქალიშვილი რომელიც ხევსურისკენ შეეძილა ყვებოდა რომ დედაჩემი არისო ლამაზი ქალიო კურძღლის ტუჩა იყო და ტლანქი ნაკვთები ჰქონდაო და ამიტომაც ბიძაჩემაო გადაწყვეტაო რომ ალბათ ეს თაჩო როგორი ცნობილი ვაჟკაცი ამ ქალსო ცოლად არ დაისვამსო და მთელი თავისი ამალით მოადგაოს ჩვენ სახლსო და ითხოვდა რომ ქალი დამიბრუნეო და ეს კაცი ამბობდაო რომ არა მეო სერიოზული განზრახვა მაქვსო და ამიტომ შევირთე თქვენი და ცოლადო და მე ის პირველი ცოლი გამოსულა გარეთ და უთქვამს როსტომ იმ სახლში სადაც მე ვდია სახლისობ შენი დისთვისო არ გემეტებაო ეს ადგილიო სადაც მე ვდია სახლისობო და მე გაბრუნდაო ხმაც არ მოუღიაო ისე წავიდაო და დღემდე ჩვენ ამ შეთეკავრებთან გვაქვს ნათესაური ურთიერთობები იმათ ანუ იქ ერთზე მეტი ცოლი დასაშვები იყო კი ჩეჩნებში კი ოღონდ იქ როგორ იყო იცით თუ შენ შეძლებდი ყველა ცოლთან თანაბარ თანაბარი უფლებების დამყარებას დაცვას ხო აი თუნდაც თუ კი დღეს ერთ ცოლთან დარჩებოდი მეორე დღეს აუცილებლად მეორე ცოლთან და აი მისხალ ეკონომიური მატერიალური თუ ყველანაირი თუ ცოლქმრული ურთიერთობა თანაბარი უნდა ქონოდა და თუნდაც 4 ცოლი ყოლოდ მხოლოდ ამ შემთხვევაში არის ისლამით დაშვებული და რა თქმა უნდა ამ მიმართულებით ისლამი და ჩვენი ტრადიციები ძალიან თანხმობაშია.
ასე ვთქვათ. Mă ar minda rame gamum, ce s-a mitom turame. Ai mizit din ea, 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 ai mizit როგორი ბრძენი ადამიანი და სიუჟეტი იყო ესეთი რომ ხევსური გადმოდის ქისტეთში მამისის ხლის ასაღებად და ჩასაფრებულია და ამ დროს წყაროზე თუნგით ჩამოდის ქისტის ქალი და ისე შეუყვარდება ერთი დანახვით ამ ხევსურს რომ ეს შურისძიების წყურვილი გადაექცევა დიდ სიყვარულად მერე დიდი წინაღობებია ჩვენი ტრადიციებიდან გამომდინარე ხო ჩვენთან დაუშვებელია სხვა ეროვნებაზე ქორწინება და ამდენად და თხოვა ძალიან რომ ამ ქისტიკალის როლში მე მეთამაშა და წარმოიდგინეთ ახლა თქვენთვის ხომე ცივილიზებული და ესეთ ქალად მიგაჩვართ აი ჩემთვის იმ პერიოდში ყო როგორც მეხის გავარდნა ჩვენთან ისე ცუტონად ითვლებოდა მსახიობობა ერთადერთმა ქალმა გაბედა ისეთი ლამაზი ქალი იყო და შესრულებული აქვს რამოდენიმე როლი მერე მამამისმა ისეთი ამბავი ატეხა რომ არაფრით არ მისცა ერთხელ სადღაც კოცნის ის ყოფილა მე მგონი და იმის მერე კაცმა კი რაღამ ტელევიზორი და დალეცა ისეთი ამბავი ატეხდეს მე საერთოდ არსად არ გაუშვა იქ დამთავრდა ამ ქალის კარიერა ულამაზესი ქალის იცით რა მაინტერესებს აი გოდერძიზე დავამთავრება ეს ჩვენ ურთიერთობებზე მინდა რომ ვისაუბროთ და ბოლოს მერე სიკვდილის წინ სამი თვით ადრე შემხვდა გოდერძი არშაში ისვენებდი მე მაშინ და იქ მითხრა მარსაკეშვილმა რომ ჩოხელი არისო ჩემთანო და სტუმრად მივიყვანა თავისთან და გოდერძი იყო ძალიან მე ისე გული დამწყდა რომ ძალიან ძალიან ცუდი მდგომარეობაში იყო სულიერად უკვე თითქოსობა უკვე ხო ერთხელ უკვე სადა და ეს ამ ამბის მერე იყო ძალიან ისე ძალიან მე ფიქრობდი ახლა მე თან გამაფრთხილა მარსაკიშვილმა რომ მე ხავ სტუმრებთან არ გამოდისო და თუ არ გამოვაო არ გეწყინოსო და არა მე თან ახლა ჩემთვის ფიქრობ მე ამ კაცს უარი ვუთხარი მაშინ იმ როლზე და რას გამოვა მე რა შემხდება და ეს ზურგს უკან ისეთი თბილი საუბარი მომეს მარო მართლა შენ ხარ ქისტის ქალო და მე საუბარში მღამეს ერთად ვისხედით პოეტების ციყვნენ ჩვენი მასპინძლები ციყვნენ და გოდერძი მთქვა ესეთი რაღაცა როდესაც გადაღებებზე ცოდისშვილები რომ აქვს გოდერძის ხო ჩეჩნეთში აქვს რაღაცა ცალკეული სიუჟეტები აქვს ჩეჩნეთში გადაღებული და რო გადავდიოდიო ყველაზე მეტად რაც მაოცებდა როგორც კი გაიგებდნენ რომ ჩვენ საქართველოდან ვიყავით უკვე დავა იყო ოჯახებს შორის არა მაგამ ჩვენ 10 კაციანი გუნდი ვიყავითო ჩვენ ცოტანი კი არ ვიყავითო მაგრამ აი თვალს არ დაახამხამებდნენ რომ არაო ამაღამ აი მთელი გაწევ გამოწევა იყო მე ვეუბნე ვამშვიდებდიო რომ ხვალ შენთან ვიქნები ზეგ შენთან ვიქნები და და დღემდე მე ხო ქრისტიანი კაცი ვარო დღემდე ყურებში მიდგასო ის გალობა საოცარი გალობა ზიქრის გალობა რასაც ჩეჩნები ასრულებდნენო და აი ალბათ ეს წიქაშეთი კაურმაც ერთხელ ჩემთან საუბარში თქვა რომ არასოდეს მავიწყდებაო ჩეჩნების გასვენებაში ხევსურის დაჩეხილ ცხვირპირზე ჩამომდინარე ცრემლის სხვა გალობის დროსო. აი რაც მას მიმანიშნებს, რომ გენეტიკური ერთობა ერთობად ნათესაობა სულიერი იქნება თუ ფიზიკური და წარმოიდგინეთ, რომ რელიგიურიც კი იმდენად ერთი გვაქვს, რომ იმდენად ღვთისგან ალბათ დალოცვილია ეს ჩვენი ურთიერთობები, რომ ვერავით არის მესამე ძალა ვერ შეძლებს მე რავიც მე ამრწმენით ვარ და დარწმუნებული ვარ რომ როგორც დღემდე არიან უღალატონი და ერთგულები ბოლომდე ექსტები ამ მისიას ესეკეთის დისერად შეასრულებს ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის მე ერთი შეკითხვა დამჩა რომელსაც ბოლოსთვის შემოვინახავ და ასე ვეცდები მის ფორმულირებას რას ელოდება ეს საზოგადოება იდეალური მთავრობისგან ვთქვა საქართველოში. აი, მე რომ მოვიგო არჩევნები და ბევრმა ადამიანმა შემოხაზოს 36. რა როგორ უნდა მოიქცე კარგად ისე, რომ ამ საზოგადოებისთვის ეს იყოს მოსაწონი. იმის გათვალისწინებით, რომ მე ქრისტიანი ვარ, ქრისტიანული კულტურის შვილი ვარ.
Ceceni ar uar, megreli uar sa ertot. Joan Ahlasari, megreli bida ceceni, biseroicot, calistat, hainis, mutat, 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 ai raselodeba, ai schalchida, riti, o imed gacurue buli, an gahare buli, sa cartos, sa desfam tauro de bist, tros. Salian didi, gulist, kivili, gadaitanesc, stebma, olam tauro bispiro bebci. Matvis rogorc erantkvi, olazem nișnelovania, hirseba, stumris, tacva. Ceceni ambopsrom, mis, pohose, maglam, holot upalia. Dăm din at este salian beurs aval de bulepsk ideți nebismir caucaselsta chemtuis am chemtuași cecens chemtuis salian am tkimneuli chem salian beuri economiuri tu socialuri sidvuchire salian beuri gamotsta sigaribe gadavitanet magram es absoluturat araperi arare imastan shedarebit rats chem tundats პირველი ის რომ სამშობლოს ღალაც გვაბრალებდნენ თუნდაც აფხაზეთის ომში. Ეს იყო უაღრესად მკივნეული. Მერე როდესაც მოხდა შევარდნაძის მხრიდან ხუთი ჩეჩენის ჩვენ ხო მათი მასპინძლები ვიყავით ამ ქვეყანაში ქისტები ხო იმ ჩეჩნების მასპინძლები თავს თვლიდით და ვთვლით კიდეც. დღესაც ნებისმიერ დროს ნებისმიერი ჩეჩენი რომ მოვიდეს და ჩემ კარზე დააკაკუნოს არასოდეს არ დავინტერესებდი არ უბრალოდ არც მომივა თავში რომ ის ტერორისტია იცით აი არ არსებობს იმიტომ რომ ტერორისტი არ მოვა და ჩემს კარზე არ დააკაკუნებს ამაში ღრმად ვარ დაწუნებული და ჩვენ ამიტომ ჩვენ ყოველთვის ვალდებული და ვთვლიდით რომ შესაფერისი მასპინძლობა გაგვეწია და ამ დროს ჩემი ქვეყნის პრეზიდენტმა პუტინს ჩემს მტერს რომელმაც მე გამანადგურა და მის გამო ვიყავი გამოქცეული და შენთან შეფარებული დაბადების დღეზე ლანგრით მიართვა ხუთი ჩეჩენი. ეს როდინდელ ამბავს? ეს არის 2001 წელს. შემდგომ მოდის ახალი მთავრობა. კიდე ბევრი თუნდაც ის ბლოკპოსტები, თუნდაც ჩვენი გამოცხადება, კეთროვნება, თუნდაც ის რაც მოხდა მაშინ ბანკის ხეობაში, უმძიმესი, მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს სიხარიბე და ის აბსოლუტურად არაფერია, როცა საქმე ეხება შენ ღირსებას, ეს არის ძალიან მტკივნეული. Მოდის ახალი პრეზიდენტი სააკაშვილი სასამართლო დარბაზიდან ათავისუფლებს სამ ჩეჩენს და ორ დღეში აღმოჩნდება, რომ ეს ჩეჩნები რუსეთის ციხეებში არიან. Წარმოიდგინეთ, ესე იგი, ჯერ გაათავისუფლა, მერე ჩუმად გადასცა. Როდესაც ხამზად გელაევი დაღესტნის მთებში მოკლეს ამ ოპერაციას გადარჩენილი სამი ჩეჩენი ლაგოდეხის საზღვართან მივიდა, ჩვენ ვეიმედებოდით ქართული მხარე და პოლიტიკური თავშესაფარი სთხოვა უბრალოდ სთხოვეს რომ საერთაშორისო წითელჯვარიან რომელიმე საერთაშორისო ორგანიზაციასთან მიეყვანათ. Მეორე დღესვე გადასცა სამწუხაროდ სააკაშვილის ხელისუფლებამ ეს სამი ჩეჩენი რუსეთს. Როდესაც საერთაშორისო კონვენცია, არც ერთი კონვენცია არ გავალდებულებს, პირიქით კრძალავს ადამიანის გადაცემას იმ რეჟიმისთვის, სადაც მას სასტიკი და არადამიანური მოპყრობა და წამება ელოდება. ყველა ვიცით რუსეთის ციხეებში რაც ხდება განსაკუთრებით ჩეჩნების მიმართ. ანკესის ხეობაში ორი ქისტი ცოცხლად დაწვეს, ქისტები რომლებიც თავის ღირსებას იცავდნენ სიმართლეს და სახლიდან არ გამოვიდნენ, სააკაშვილის რეჟიმმა ცეცხლი წაუკიდა და ცოცხლად დაწვა ეს ორი ახალგაზრდა. Მაგრამ ის ისეთი მტკივნეული არ იყო როგორც ჩეჩნების გადაცემა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ჩვენ თავს მასპინძლებად ვგრძნობდით და ძალიან დიდი როგორ გითხრათ, ისეთ ეკლიან გზებზე ვიარეთ, ამ ყველაფერმა ჩემ თვალწინ, ჩემი უშუალო ჩარევით, ჩემ სახლში, ჩემი როგორ გითხრათ, რამდენჯერ აუწიოკებიათ მარტო შევარდნაძის დროს ჩემი სახლი, სადაც ავტომატებით დამდგომიან თავზე, შენთან ჩეჩენი მებრძოლები იმალებიანო, კი საკადრის პასუხი გამიცია, რომ თქვენნაირებს ჩეჩნები არასდროს არ დაემალებიან მეთქი, მაგრამ მაინც ხომ ჩემთვის ეს ძალიან გულსაკლავი ამბავი იყო. Da, bolos, am xelisuflebis pirobebshi, adamiani,
Kali ministri, romelic, rodesat schelis plebași, movida meu nebodarom, isticavda, Strasburgisa samartoși, cecine visu plebas, ertreși gadasa, kadirovis režim, scamuk ceuli, Ramzan Ahyadovi, otrșulis mama romelic, kutaiși, iko, kutaiși, schorobda, se ducat ochahta nertat. Ma antuara schoasvisunda sodnoda convenție bida sa ertașorisno normebi. Rațarunda, etildreoba condes Adamians, rațarunda, pupunebași dam didrul care moșit horode, tu araris dațului, șeni sițoțhle, șeni moraluri mhare, mașina se-ți horebas, azria raus. Ceci nebi, elaze pedinierebi, angeselikistebi, im taurobis. Pirobebși knebian, unda vahiarorom, am helis plebis pirobebși, economiuric etilgheoba, tu zalien beuris hua ram, ai ce-mi scola zemnișnovanii, coro, tahlobit oțițeli, vibzodit imisatis rom, mogher se nebat, ce-n saham spuena sluc opilat, plopt magram, ce-n im șobliuri enai, co, didi sartrisina, ce trebuie să-mi șobliuri enis triada, colas vlocav, am colaze magal, cervals, ce-mi tuis șobliuri enaris, upirvilesi, dar atma unda nebismeria da menistis. Da, șobliuri enis auleba, șemovida, pankesis colepsi, da, rodesa sunt olulebi gadmovidne, nu coci un ertmanic gageba gvicir, da im denat u koe bevri, ca sa ko trebuit leksik is mhriv, bevri kartuli situaris, u koe kistru dialekci, șemosuli, da am denat, șeni ena asimilaci, zvarze idga, da didi savșroeba ciko. Da, madloba upals, oret am heli suplebis pirobebși, calbaton tamar sanic edzis, brzanebit mohta, სხვა ოთხ ხუთ მცირე ენასთან ერთად ჩეჩური ენის სწავლება შემოიღეს პანკესის საჯარო სკოლებში, რაც ჩემთვის არის უაღრესად მნიშვნელოვანი, რამ გარდა ამისა განათლების სფეროში ძალიან ბევრი რას იკეთე, ინფრასტრუქტურა მთელი 200 წლის განმავლობაში გაზიფიცირება არ იყო, ხეობაში მოხდა გაზიფიცირება. Ძალიან ბევრი სიკეთე, ბავშვები ძალიან ბევრ პროექტებში არიან ჩართულები, სპორტული მიღწევები ძალიან გაიზარდა, ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურული ზოგჯერ მიფიქრია კიდეც, მე მგონი მთელი საქართველოს მასშტაბით იმდენი სიკეთე არ გაკეთებულა რაც ბანკის ხეობაში. თუმცა მე არ მინდა იმ სიკეთეებში ცხოვრება, სადაც მე შუაღამისას შემომივარდებიან და ჩემ შვილს მოკლავენ. მე ეგეთ ხელისუფლების არავით არის კეთე არ მინდა. შვილს, რომელიც არც კი იცი ჯერ დამნაშავთ, დღემდე მისი დანაშაული დამტკიცებული არ არის, რომელიც შეგეძლო თამამა დღისით ახმეტაში ჩადიოდა ეს ბავშვი, ნებისმიერ დროს აიყვანდი ყველანაირ პრობლემის გარეშე და შენ ამ ბავშვს საკუთარ ლოგინში კლავ ყველანაირი განაჩენის გარეშე. აი ესეც ასეთ ქვეყანაში არ მინდა ცხოვრება. Მე მინდა ვიცხოვრო ისეთ ქვეყანა ძალიან კარგია. უთბილესი ხალხი, უკარგესი. აი როგორ გითხრათ, კულტურით და ყველაფრით გასაოცარი მსოფლიოში აღიარებული, მე ამით ვამაყობ. Მე ვამაყობ, რომ მე რუსთველის და ვაჟას ქვეყანაში ვიზრდები. მე ვამაყობ, რომ მე ამ ქვეყნის თუნდაც მაქვს იმის უფლება, რომ მისი თითოეული გოჯი ჩემი სიცოცხლის ფასადაც დავიცვა. ეს ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერებაა. მე ვამაყობ, რომ მე ბედმა მარგუნა ჩემი შვილების აყვანიც ამ მიწაზე დაირწა. ეს უდიდესი ბედნიერებაა. Მაგრამ მე მინდა, რომ ჩემს მომავალს, სრულიად ჩემი ქვეყნის მომავალს, კონდეს ელემენტარულად სიცოცხლის უფლება. ელემენტარულად დაცული იყოს მის სიცოცხლე, რომ ნებისმიერი და განსაკუთრებით ხელისუფლების წარმომადგენელი, ხელისუფლების მაპატიეთ, ნუ ყოველ შემთხვევაში ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენელი, როცა მოუნდება, არ შემოვარდება შენ სახლში. აი ეს გარანტია მინდა, რომ კონდეს, თორემ ის ეკონომიური კეთილდღეობა დღეს არის ხვალ არ არის, ჩვენ ისეთი ხალხი ვართ, ძალიან ვეხმარებით ერთმანეთს, ჩვენთან მშიერი არავინ არ არის, თუ ისეთი ინსტიტუტი აქ, რომ დროცა ერთი აქვს ის სკოლას უნაწილებს, ამ მხრივ ჩვენ გაჭირებასაც გადავიტანთ იქ, სადაც მებრძოლები თვეობის განმავლობაში ფესვებითაც კი გადაურჩენია თავიანთ სიცოცხლე. ეს პრობლემა არ არის. პრობლემა არის ის, რომ ღირსეულად
შეეძლოს ხელისუფლებას მოებყრას თავის მოქალაქეებს და იმ მოქალაქემ თავი იგრძნოს თანაბარ უფლებიან მე ვთქვა რომ ჩვენ დაჩაგრულები გამორიცხულია მაგას ვერ ვიტყვი უბრალოდ მე მინდა რომ ჩემი მოავლის სიცოცხლე იყოს ის მეყოფილი ეგეთ ქვეყანაში მინდა რომ ვიცხოვრო გულმოსწრებლობა საინტერესო საუბრისთვის წარმატებებს გისურვებთ განცაცე დიდი მადლობა